მოგესალმებით მეგობრებო, ძმდებო. დიდი ხანი ითხოვდით დაცის ვიდეოს და რა მოგეცემათ. ძალიან უცნაურია. ბასტო. აი კაკო უკვე ხოძია. ბასტო მოხდილი იყო მართლა რომ ტვისტ დაცის ვიდეოში დამპატიჟოთ და ის არის ჩემ მხარეს, რატომ მე პირიქით არ მინდა. კაკოს არ უნდა, იმიტომ რომ ნუტრიციოლოგთან არის ჩამოკიდებული ტელეფონზე და რაღაც უამრავ უაზრო სიტყვებს გეუბნება, რომ ნუტრიციოლოგო სანდრო დიდ ბოდიშს მოვითხოვთ ჩვენგან, რათა კაკოს მოუწევს დღეს, თუმცაღა კაკოს თვითონ აქვს შანსი რომ გაარტყას და ჰიტაც დამეხმარება. გაარტყას ტუნას სალატს, მაწონს, ანუ შეუძლია. და მომიკვერთხით, იმიტომ რომ ცილა. როგორც კი ხაჭაპურის ბაკუნს დაიწყებს კაკო, ესე იგი თავის არჩევანი იყო. ეს დონატი საიდან არის? ეს დონატი არის, რა თქმა უნდა, შავი ზღვის წყლებიდან და ეს არის ნუდები წარადგინე, ვინები ხართ ერთად? თაბ რო დამეხვა ეწოდი. მე მაინტერესებს დილიდან ვარ მშიერი. მაწვნის ლოგო რო დაბლარეთ, აი რას ფიქრობთ რომ ვერ მივხვდებით რომელი მაწვენი. ეს არის რა თქმა უნდა ძროხის ძღნისგან გაკეთებული მაწვენი. კაროჩე, ჩემი სპონსორები არ გაახსენდეს. არა, მე ძალიან მიხარია თქვენი სპონსორები. მართლა დანკინი ჰიტას ასპონსორებს, შენ სპონსორებს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ მახსოვს. ძალიან კარგი. გველები. ამაზონის გველები. ამაზონის გველი არის. ისე რატომ ირბოდი ამაზონში გველების, აქაც ბევრი გველია. მადლობა სპონსორებს სპონსორობისთვის თქვენი, იმიტომ რომ ძალიან მიხარია რომ level up-ი გაქვთ ძალიან დიდი რა, მართლა. კაკო, შენზე და მერე ეგ შეიძლება ეხლა გაჯვანხო და ბოღმა, მაგრამ ყოველთვის ვიცოდი რომ შენ იმედად ცალკე ტიპი იყავი, მართლა. აი დაჟე ვიპოვი რაღაც ვიდეოს, რომ კაკო, აი არ მინდა ჩემ ბიჭებთან რამე ისე გამოვიდეს, მაგრამ Hungry Man-იდან ცალკე უნდა ყოფილიყო რა, იმენა ნიჭი რო ყინვა იკარგება. ეგ შეგვიძლია რომ რაღაცა ისეთ რაღაცა ეს ეგრეა, პროსტო იმდენი თანამშრომელი აქვს რომ ვერ მოდის ჰამაკიდან, თვითონ არის ჰამაკი. უბრალოდ ეს ბიჭები ვინც არიან გარშემო, აი ესე რაღაცები არ არის. ხო და ეგ შეგვიძლია რომ რამე პროექტის სახით გადავზარდოთ. დავაი. სხვა რო სხვებსაც მივცეთ მიმართულება. ოპა. დავშალოთ ძმაო, ჰამაკი დავშლით ვიღაცა. არა, კრეატორი, შენ ჟიურის ვერ იქნები, ბოდიში. ჟიურის ვსაუბრობ. მადლობა ღმერთს. აქეთ იქნები თუ ვსაუბრობ. ეს არის მე, ანუ მინეტორი თუ რა ქვია, მე მენტორი. მინეშიც. აა, მენტორი. იგივე აი ნუტრიციოლოგი მენტორი ერთი ის არის რა. აუ იმო მოვიდა. ჩემ ნუტრიციოლოგს ვერ და ცოტა ქერათმები აკლდა რომ ჩემ ნუტრიციოლოგს ვერ დავროკ და ჩამოკიდებულია ტელეფონს და ის იქიდან ეუბნება რომ ცილები გამახსენე. ეს წერს არა ბანანი. ბანანი უცებ არა ეს კაკო ბანანი 400 კალო დათვლილი აქვს ანუ კაი, ხო, სამ რამე ეგ მართლა. უნდა ჩაუგდე ეგრე რასაც მოვარტყამ რა. ბიჭო, კრეატორს ვიწყებთ პროექტს, სადაც ჩვენ ვართ ჟიური, ეს არის მენტორი. ანუ ეს არის პროსტა ტიპი, ხო? ჩვენ ვართ ჟიური, ავირჩიეთ ამ. უკანა მერხეს ხომ ხო იცი უკან ბავშვი ოროსანი ბავშვი. მაგრამ ერთას ოცვლიან ჯერ ჩვენსაც უტყვი და მერე შენს. თაკო არა ტაკო და იწყება კრეატორი, სადაც შეგიძლიათ რომ ვიღაცებს რომ გქონდათ სურვილი რომ გამختارიყავით იუთუბერები და აი მახარ კამერა არ არის და ტელეფონი. ეხა უკვე შეგიძლიათ ამაში, გარდა იმისა რომ ხალხის სიყვარული დაიმსახუროთ, ზეიდან 20 ტიში ჯიბეში გაიქანოთ. მახარ, მე მაქვს ერთი შეკითხვა რა, როგორც მენტორს ჟიურის წევრებთან. რამდენ ადამიანს აიყვანთ, ეგ არ მახსოვს, ანუ რამდენი ადამიანი? რვა. რვა, ხო და ერთი დაახლოებით ერთ 800, 700 ადამიანს უნდა 800 აიყვანთ 792 ადამიანს. გული დაწყდება. ანუ რომ მიმართავ ესე რომ ვისაც გინდათო და რა. შემდეგი სეზონები იქნება და შემდეგ წელიწადში ერთხელ, წელიწადში ორჯერ რამდენჯერ იქნება? ნახე, შენ ანუ 100 წელი დაგჭირდება. არ მინდოდა რომ ესე მეთქვა, მაგრამ შენ ახლა ოპტიმისტი ვიტყოდი რომ ვა რა მაგარია. ილაპარაკებ. რვა ადამიანს ეძლევა შანსი. ეხლა დანარჩენ 792 არა, ბევრად მეტია, ბევრად მეტია. ვიცი, შენს ბომბას. ეს არის ბოგის საქართველოს ბანკის პროექტი. BOG. BOG, სადაც კაკო, გიტა, ეს გიტა რატო ვიძახი, იცი გეტყვი რა. შენ სახელზე სულ მახსენდება ვიდეოკასეტიანი მაგნიტაფონი. ბიჭო, მართლა რაღაც ძალიან გადაყვედი. კრეატორზე. აღტკინებულია. ვისაუბროთ კრეატორზე. აი ეს იუთუბერებში პირველად, სადაც ძალიან მიხარია ჩვენი კალასყურებით ტვინი მოგ. ეხა აი უცხო ხალხს რო ხედავ, თან იუთუბერებს ძალიან მიხარია. თან ძალიან მიხარია მართლა. მახარ, დედას ვფიცავარ, ყველა შენ, ყველა მოქმედებას განანებ ეხა რაც რასაც აკეთებ. მახარ. რას რა როლი აქვს? ეს ჩემს კი რატო არის? მართლა აი ეს გამიცვალეთ ადგილი ამას კრაკში იმენა მაგ არ ანუ ეხლა ვარ სამი სხვა ვისაც გიტა, კაკო, მე და ბასტო ცალკე. ხო, მაგრამ კაი, ბაზარი არ არის. კაი, იყავი ის შენ. ნუტრიციოლოგი შეიძლება მოვიდეს ეხლა ის შენ იყავი ჯეირან. მე მახარა იმიტომ მინდა რომ წნერი რომ მოვა ამან. წამა ერთად მოვიფიქროთ. კაი, ეგ მერე ჩვენ მე. ჰიტა და მე. მარტივი ნახშირწყლები შენ. არა, მე ვარ, მე ვარ. როგორც უთხარით. არა. და მე ცილები. მე მგონია რომ აქ შენ უტრის რომ ხელს გამოანგრევს აი. კაპიტანს რა უფლება აქვს? მოგებული თანხის უმეტესობა მიაქვს, ხო? შეგახსენებთ ვინც არ იცით. ბიჭო, რატომ გონია? ფიტნეს ტრანსფორმაციას გავდივარ და ეს ყველაფერი მოხდება როგორც შენი წინააღმდეგობების გავდივარ. იცი ვინ მგონია? ის ტიპი ნანა ჰყავს სომეხი კიტრის რო დადის. კარგი, ანუ კაპიტნები ვართ მე და შენ. აა, ჯვირ. შენ ხარ კაპიტანი. დიახ. რატო? ანუ მედი. ისა მოგებული იწყებს ვინ წყვეტს ვინ, ხო? ჯეირანი. აი გადაწყვიტე. ნიუ დავუწვე შენ. ჩვენ ვიწყებთ. რა თქვენ და ჩვენ მე ვარ კაპიტანი. არა, არა, დაიწყეთ. დაიწყეთ. ჩვენ არ უნდა დავიწყოთ, უბრალოდ ნაკლები მოგვიწევს. დაიწყეთ. არა, დაიწყეთ. ვინ ამას 160 IQ აქვს. მენდე კაკო, შენ მენდე. გაჩუმდი. შენ მომისმინე, მომისმინე. შეიძლება კიტრის ადგილი. ჩვენი სტრატეგია მეგობრებო არის კოკა კუნთიანი და ჭკვიანი, აი ძალიან კაი ტანდემია მართლა. მე მგონია რომ აფთიაქები უნდა შეიცვალოს, მართლა გეუბნები, აფთიაქების ლოგო უნდა შეიცვალოს. იმედელი იუთუბერი იყო. გველებთან, რომ ჭიქა აღარ უნდა იყოს, უნდა იყოს იუთუბერი, რომელსაც შემოხვეულია გველი. ნუღა თემებზე გადავდივართ. ეს რო არ მეთქვი, ხა უცებ კარგი, ჩვენ მზად არის კამერა, შეგიძლია ესწრო. მიდი. კარგი. თქვენ წყვეტს ვინ ისვრის, როგორ ისვრის? არც ერთს არ მოხვდა. თუნა. სამ ყალს შორის ბიჭო, კიტრი არის იდეალური მე მგონი. ანუ პროსტა საჭმელად თქვენ წყვიტავთ ვინ იმას პასტას ამ ნუტრიციოლოგს როგორი ამა ეგ. მთავარია. მოიცა მივწერა. მთავარია კიტრი არა მოვა. ხინკალს გავარტყი რა, ხინკალს. მახარ სითხე. აბა რა. არა, თუ არავინ არ ჩვენ ურჩევთ ხო რა შეჭამა? აუ არა და ხინკალს დავუმატებ. შენ ვის წყვიტ? ბიჭო, არა, ჩემ მოდი რა, კიტრი იყოს. ოპა! ეგეც კაია. ბევრია? გითხარი ძმაო? თუნა კაია. პროტეინები გამოუშვი რა. სანდრო, ჩვენ მაგრად სანდრო, მაგრად მივდივარ. მა ის ჩვენ აჩი. მოვიფიქრეთ ესეთი გადაწყვეტილება, დღეს იყიდე ხო ყველაფერი? ხო, მე გეტყვით რა, ჩვენი ჩვენ გუნდი ეს გვაქვს ესეთი სტრატეგია. ჰიტა რასაც აქვს ცილები, მარტივი ნახშირწყლები და კიდე ეგეთი რაღაცეები. თან ცოტა საგანმანათლებლო პირველად მახარას ისტორიაში საგანმანათლებლო ვიდეოც დაიწყო. ეგეთ რაღაცეებს შეჭამს კაკო. შენ ჭამ. და მარტივი უმკვეთრსაც, უმკვეთრს. ეხლა მე ვერ შევჭამ ძალიან გემრიელად, მაგრამ რადგან ცილა, კაკო მირთმევს დიდი სიამოვნებით. მე მივირთმევ ცოტა ხაჭაპურს შევჭამ მე. ეს პროსტა ის თუ გინდა შენ ჭამე მაგას. ძალიან არ მევასებო. არა, ძალიან კაია. არა, ეგ ეხლა ნუტრიციოლოგის შეგიძლიათ ცოტა ხანი დატოვოთ და დრო მაქვს თუ როგორ არის თუ ე მომისმინე, თუ ყობა არის გაგიცვლით. მოიცა ერთი წამი რამდენი კალორიაა? არა, გაგიცვლით. ვაჭამო? 160 გრამი. რა ამას ვერ შევჭამ. დავითვლი მაგრამ კალორიებს დავითვლი რომ ზუსტად თუ მე ვისვრავ. მოგვეცით ისინი 300 კალორია. ხუთებს გავაცავ. ნუ. არა შეჩემა. სანდრო 300 კალორია. აა, წყლები. სითხეებს უნდა არა, გავარტყათ, რომ ყუთებში ფულია, შეჩემა. ხო, მაგრამ სითხეებს გავარტყოთ ფულის დედა შე. აუ, ვერ გეტყვი. ეხლა ძალიან ბევრს ცუდი არ არის. 10 და. 10 და? ვიცი რა? ანუ ეს არა, მოხვდა ფუნტს რა. იცი რა მაინტერესებს? ეხლა მოხვდა შე. მოხვდა. კიტრი მოვერა? 10 და? კიტრს 10 და? ვის ჩარჯი გაგეხვეწები? რა მაინტერესებს, ანუ პატიოსნად ჭამ თუ როგორც მახარა ჭამს, ისე შეგვიძლია ჭამო. რა კრუასანს რატო? კრუასანს გავარტყი. შენი იმედი მაგრამ კრუასანს რატო ანუ ყველა რატო გავუშვი? ხა ფრანგულად აბა რა იცით, რა სიტყვა იცით? Je français asseyez-vous. უამრავი სიტყვა. Salut. Parlez-moi. გარსონ, გარსონ. არ არის ცუდი შეჩემა მართლა. აუ მე არა, ცუდი არ არის მართლა. აუ კაი მახ. თან იმენად ცილი წყაროა ძმა რა. მა ლობი. არ გვინდა თეფში შეჩემა, თეფში რა არის რესტორანში არ ყველაზე ჭამს ცუდი? თეფში რა რატო შეჭამ. ალბათ უმიკვერცხი? მაწვნის ბოლომდე ჭამაც ისეთია. აუ რა მხელა ნახე ნუტელით არის აუ რა კაია ეს რა, ნო? უ რა კაი კრუასანია. ნახევარ. ხო, ნახევარ, რაღაცები, ნახევარ, რაღაცები მარტო შენ რაღაცები მარტო. კარგი, ეხლა ჩვენ ვისვრით? მეც ერთ წამი. პრიზი გვაქვს? მოგებული მოგებული გუნდი მიიღებს 1000 ლარს. და მოგებული რითი გამოივლინება. ვინც რაღაცა დაიებინება. ვინც არ გაჩერდება. რაც მახსენებს რა რომ კრეატორი პროექტი კრეატორი. ჩემში არსებული ჯინი არ მომცემს წაგების საშუალებას. კრეატორში უკვე ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს აქვს განაცხადი გამოგზავნილი, მაგრამ 30 რიცხვამდე კიდე არის დრო რომ კიდე გამოგზავნოს და შემდეგ უკვე როდის დებთ ვიდეოს? ის ვიდეოს როდის დებთ? გენიალური ჯგუფი აარჩევს 8 ადამიანს, რომელიც მოხდება ესეთ წარმოსადეგ და მაგარ პროექტში, რომელშიც ჟიურები ვიქნებით ჩვენ და ის ბატონი ბართო იქნება ისა რა ქვია? მენტორად. მე მგონი რომ ხალხი მეკითხება ყოველთვის რა ფორმატიაო და ის არის რა, ანუ Shark Tank-ი როგორიც არის, აი ეგეთია, ეგეთი მოდელია. პრაიმ ჰაუსივით არ არის? არა მე. ეგეთი მოდელია, რვა კაცი გამოდის, ჩვენი ჟიური გადაწყვეტს, ოღონდ ბევრად კარგი ხალხით. იმ დროს და ყველას თმა გვაქვს. დავალებას მიღებენ და ვიდეოს გადაიღებენ. Shark Tank-ში უმეტესობას კონკრეტულ, ხო, არ აქვს თმა. ჩვენ მე ვერ დავიქვეხნე ახლა. თავისი დალალები. მომეცი დარცი. მაგრამ ფული არ გვაქვს. აუ ბიჭო, შენ რატო ისროლი ყველა? ისა, წესები მაინტერესებს საჭი. არა, შენ თქვენ მორჩით? ეხლა მე ვისროლო? გუნდი ვისვრი თუ მე ვისროლ? კაპიტანი იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას ვინ ესვრის. კარგი. არა, ისროლე. პირველად მე ვისროლ. ჰა, ისეც რა. ჩემი სროლის დროა. ეს თითო-თითოა? ეს თუ უნიმიტოდ გაქვთ? აბა რო! სუში ძმაო, თევზეულობა ჩვენია. აუ ეხლა იმედია ბანძი სუშია და ძალიან თეთრი თევზები სუში არ არის. გველები, მაგრამ მევასება. ცოტა ხანში დაიწყებ. მაიმუნი გველები მართლა რა. ლაპუჩები რო ქონდეს არ მომხვდება მართლა? ისროლე, აჰა, ეხლა შენ ისროლე. კითხვის ნიშანში რო იყოს მაიმუნი. შენ მაგრამ ფული იდოს. რა სუში არის ე? აი ორი ცალი? სუში. სუში არის რვა ცალი. რა რვა? როგორც წესი. მახარ. რას ვარტყამთ? კოკო გაგისწორდება? ყუთს გაარტყი და შენია ოღონდ ეგ ყუთი. არა, არა, ერთ წუთი. ჯინჯერს თუ მოლუსკ ან რაღაც ეგეთი ხო როგორ. არა, კოკო. არა, ვერ წავი. მე შეხედე შენ ინვალიდი ისა. ამ მაცივებაზე რამე დაჟა არ არის? ხუთი აცილების მერე თქვენ ისვრით. რას გაარტყი? ბიჭო, კოკა-კოლა შეჩე. მოდი ეხლა ცოტა ჩაყავი თავი. თუ ავაცილე აღარ ჭამ? ხუთი თუ ააცილე, მერე მაშინ იქ ვესვრი რა. ხუთჯერ თუ ააცილე, მერე მე ვესვრი შენ რას შეჭამ. იხდი? რამდენი აცილე? ხო შეგეძლო შეჭა. არა, ხუთი რო არ გვეთამაშა. ვიყოლებით ხუთი თუ ააცილე. ხუთჯერ თუ ააცილე, ვერაფერს გაარტყი. მერე ჩვენ ვისვრით. თქვენთვის. რასაც გაარტყავენ, აა, მეთქი ვერ გაარტყ კოკა-კოლას გაარტყა, ოკეი. ზერო ხო გაქვთ კოკა-კოლა? არა. ვეებს იტყვი, რა ქება? არ დალიგე რა? არა, მესროლა შეჩიმა და აინჯღნა. მოიცა, ანუ კრუასანი აღარ დარჩა ხო? ორი კრუასანი იყო. არის, იქ არის, ნახე. არა, იქ კი, მაგრამ ის ანუ ის სულ ჯამში სამია, ხო? ანუ ო სუში გამისწორდა, კიდე სუშის გაარტყე. რატომ მოგვცეს ერთი? სუში მართლა იდეალურია. ამ კოკა-კოლას არ მოხდი შაქრები აქვთო. მახარ, ყველა წყალს ვიღებ სუში არ არის გადახადა. და ჩვენ ვიღებთ. წყალი რა. მისტერი ბოქსი თუ სუში თუ სტაფილო. მისტერი ბოქსი შეიძლება არაფერი იდოს, გაიხსენე. მიდი კაკაო. ხაჭაპური? ხელაფენოვან აუ და კაი. ფენოვანი არ გაწყობდა. სანდრო ახლოს ვიყავი. ეს არის ვაგზის. მისტერი ბოქსში რა შეიძლება იყოს? შეიძლება არაფერი კანჭი შეიძლება იყოს? ორი აცილა. სამიც დადარჩა. ბიჭო, კაია. ბიჭო რა გინდა, იმ დავბომბეს დედაფეთს მერე საზღვარი გაუკეთე რა. ეხლა შენ ნახე წავიდა ტრაკში. აბა 10, 10, 10. ეს ჩვენი სუში იყო. 10, 10. არა, არა, ეს ახალი სუშია. ახალია, მაგრამ 10 და წინაზე არ არ გვიცივა. მოხდა? ნახდა? ოპა! აი ჟიური ნახე როგორ მონდომებულია. დედამატყოლი ცოტა აწიე. მეხუთია კაკო და დაგერხა. კაკო ის მე თან სუშის თან მიირთვი ბიჭო რატო გადავეკიდე მართლა? ანუ ჟინი მაგრამ იმენა სუში ჟინი გააღვიძე შენში ესე ნუ უმიზნე. თუ 10 რა მე ვისვრი და აბა რა. მაგარი. ჟინი მართლა მოქმედებს ეხლა ჟინიო და ნახე ჟინი ვაქცინირებული. იმენა არ ნახე იმენა კრემყველში გავა. მივეჭირე ბოლომდე არ უნდა გამოართვა იმენა. არ უნდა დანებდე მართლა არ გაჩერდე და ჩვენ დღეს აზიური ისა გვაქვს საღამო. სუში მართლა ძალიან მინდოდა. არა შენ ჭამე თუ გინდა. მე ჯერ თუ გინდა ერთ-ერთი შევჭამოთ. აუ. თუ არა, უტრუნა მოდი გავი რაღაცები არის რასაც მე ვერ თუ გინდა მივიღებ. შენ ჭამე რავი. თუ გეგემრიელება. განხლეჩი კვერცხს. არა ერთი-ერთი. არა კვერცხს ვერ შევჭამ შეჩემ. კვერი მირჩევნია კვერცხს. ესეც ვერ შეჭამთ, ხო იცით? ეს არ იჭმება. ე როგორ არ იჭმება, ჯინჯერი არის შეჩემ. ამას არ ჭამე? დავაი, კიდე გინდა? პროსტა მითხარი რა. კი. მახარ კი. მისტერი ბოქსში. გინდა გავმაზოთ ერთი სვლა მისტერი ბოქსს. მისტერი ბოქსი? საღო. მისტერი. მოდი, ეხლა მე მოხდა? ჩავყევ. დაუმიზნე თუ რენდომად მოვარტყი. იქ და არა, ეხლა არ რაღაც დაუმიზნე. ეხლა რომელში არის, ხო? ეგ რა ნომერაციით არის, როგორ შენ გავ? როგორც მიუხედავ. ხალხო, კომენტარებში დაწერეთ რა ნომერი ავიღო. ვიდი? ძალიან გთხოვთ. ვიდი? ის სტიკი ნოუთები ამოგვეწირვა და. აა ხუთი ცალია? რომელი არის? რომელი? პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. მეოთხე და პირველი, ვა. ერთხელს გადათვალეთ, ხო? პირველი, მეორე. არა, წეღან როგორც გადათვალე, გადათვალე. შენ 1 2 3 4 5. მიდი. მეხუთე. ესა. ხო. აუ ბიჭო, ნახე, ნახევრად ღია არის შეჩემა, გოჭიდევს შიგნით. მძიმეა? აუ თუ ის თუ აუ ზერო ბიჭო, ეს უშაქრობ ზერო. დადე აქ შეჩემა. ეს აი ხა თამომწონე Red Bull-ი ამ ოვაციას არ უნდა ჩვენ ვაჭრობა შეგვიძლია? არა. როგორ გიცვალოთ არა? რაში რა გამიცვალო? თუ რამე მოგეწონება. ვაჭრობა შეგვიძლია რომ გავიკიდოთ ამათ ვაჭრობა. შეიძლება. კიტში არ გამიცვლი ეხლა Red Bull-ს? არა. ნახე, გაბათილება არ შეგიძლია. ხო. შეგიძლია გაცვლა რა. ხო, კაი. ამას რო არაფერში არ ვცვლით, ანუ ვიცი. Red Bull-ს კიტრში არ გაცვლით? არა, ვითარ შემთხვევაში. ანუ აი ესენი რა პლუსი აქვს, იცი ამას რომ ჩვენ თქვენ რომ შეჭამთ მოგწყურდებათ. და მოკოდო და მართლა შიმშილით ჩაიხოცებ. ერთი Red Bull-ია დარჩენილი და ერთი კოლა. სააღოლმა ხარ. ანუ ჩვენ რაღაც სასმელი უნდა ვიშალოთ. ბრძოლის დროა. მოდი სტაფილო გააძრე რა. იმიტომ რომ ეხლა ბოსტნეულიო მირჩია. სტაფილო არა. კაკოს რო კვერცხი ამო. ბოსტნეულიო მირჩია სტაფილო სანდრო. რთული მისართმევია კაკა. კვერცხი რო ვერ შეჭამოს ეხა კაკომ ხო ცუდი. მე დასარუტინებტო. უნდა გადაყლაპოს. რო გამწარებული ვინდა სად არის? სტაფილო პირდაპირ მოხსენე. სტაფილო, ეს ჩუბად ხმას არ იღებს. მამის. არა. აუ, გაწვნილი არ ხატია იქა. კურდღელს უნდა გამოაძრე. მე ეგეთი უნდა იყოს. გაზრდა მე მჭირდება ეხლა, კიტას აღარ მჭირდება. ჩემი რა გააქარ. წეღან ხო შენ არა, წეღან შენ არა. დაადე ხელი ეგრევე. მეც უძარი უნდა ვიცროლო ჰიტას. არა ბიჭო. ჰიტას უნდა მიუბაძო. კვერცხს არ გაარტყ, არ ქნა. ვაიმე. მოიცა? არა, ნუ მოიცა. ბიჭო, რატო არის ესეთი და? კოკა-კოლას მალე გაარტყა მჭირდება იქნები თუ არა და მისტერი. არა, შუაში გავარტყავ კოკა-კოლას. მისტერი ბოქსის გავარტყავ. მოხდა? აირჩიე. გადავედით, მოიცა? ესენი გალერები არის. დიახ. პირველი. 1 2 3 4. კაპიტანი იძახის, რომ პირველ კაპიტანი შენ ხარ. ხო, შენ ხარ. ვიძახი, რომ პირველი დღე. ძალიან მსუბუქად მიარტყა წეღან ხელი, გაიგე? ერთი წუთი, არა, მსუბუქია, მსუბუქია, მაგრამ შეიძლება მე ვნახავ გინდა? ოღონდ აი თუ მივხვდები, აბა. ამათ მივხვდები. შემხედე, თავზე როგორ წეღან რო მივხვდი? არ შემოვიდნენ სპონსორებად ეგ არის. ოკეი. ჰა, ჩემგან შენ? სუპერ სნიკერსი. ის უნდა ჭამო და დავიო, ხო? ყველაფერი უნდა. ანუ სასმელი ის არის რა, უპირატესობა არის, ბოლომდე დალევა არ არის აუცილებელი. საჭმელი რაც არის. ო, შენ რა პირველი ანუ ნახე, იქ ჩვეულებრივი სნიკერსია და ეს სუპერი იყო? თუ იქაც სუპერი ხო, ეს იმიტომ რომ სასჯელი იყო რა. აა, ნახე, სუპერ სნიკერსი შერჩათ. ერთი ფული და არ გვინდა რა მისტერი. ბანანი? ეხლა შენ ბანანი დამიჯავშნე. შენ სროლაა. კაკო, ეს ერთ წამის სროლა. ძალიან მოგრძო ობიექტებისკენ კი წავედი ახლა. ერთად ერთი არ შეჭმა უნდა მოვიდოთ. სულ მგონი ხო არ რა თიდა რა გინდა მითხარი მეც ეხლა შენ რადგანაც პატივი მეცი? მეც ჩემგან მიდი აბა. რა გინდა მითხარი? მე მინდა ხინკალი ხო ერთი ცალი იქნება. ერთი ხინკალი სად გაგიგია? აბა რამდენი იქნება? სამი. ხინკალი ერთია? რა ხინკალი მინდა. ხინკალი. ვარჩი არ მევასწრე სტუმართ მოყვარე რაღაცა ბავშვი რო იჯდება. ბიჭო, ორი მაინც ყავს ხინკალი. არა ძმაო, ერთი არის. მაგრამ კრუასანთან არ აბა გაარტყე შეჭემა ხინკალი და ხინკალი ყოფილა ყველაზე კაი. ჯობია. ხინკალი ცხელია, ხო? ეგ არ არის, მისტერი ბოქსი ამოწურულია. ამოწულს რო არტყვე, რამე წვრილი პურტი მაინც არ ხვდებათ? ეგეც ამოწურულია. არ ტვინი გაბურა. ეცურებათ ისინი სროლები ცდები. არაფერი? აუ ტვინი. გამოვუშვა ხინკალი. აბა რა, ნახე რა მაგარი მიზანი გვაქვს კაკო. ჩვენ მიზანზე მეექვსე სროლაზე ამათ სიყვარულზე გული მერევა. ჩვენ ერთი მიზნებს საათის მერე მოვარტყე. ბიჭო, ეხლა გადაწყდება ტოქსიკურობა უფრო მუშაობს გუნდში, ნუ ხო, ძალიან ჰეპია. მართლა. ფასადური. ძალიან მაგარი ვარ. აბა რა. აი, მე მაქ ძალიან ქიუთები ვართ და ყურადღება. ორ-ორი ხო არ იყოს? ორ-ორი იყოს. ერთად გადაწყვიტეთ. კი ბატონო, ერთ-ერთი ორ-ორი. იყოს, ბევრი რამე მე ბიჭო, ჩვენც მოგვიწონს გარტყმა და ორ-ორი. 60 კილო ვარ და ორ-ორი თქო ამბობ. აი. თუ გინდათ ჩვენთან იყოს ერთი, თქვენთან ორი. ორ-ორი იყოს თუ გინდათ რომ თამაშს რა მოგიწეს, იყოს ორ-ორი. რის იმედით გვეუნებოდი შევთანხმდით ერთზე. მაშინ კუჭიანად იჭმევა. არჩა, კუჭიანად იჭმევა. კიტრი გვინდა. და არის კიტრი. არ არის. მოიცა? საკითხვის არ არის. არის, არის. ყურე, არ არის. არის. არის? შენ Red Bull-ი ხო არ გინდა ცოტა წყალი რა ჩვენ გვინდოდა და. არა, გინდოდა ჯერ ხინკალს კი შკავს. კიტრი რო ნახე რა მხელა კიტრებია. ეხა არის აი და კლავ აი მეორე შეჭემა ამხელა და ამხელა. სტუმრებისთვის და შენთვის. სტუმრებისთვის ამათთვის მოიტანს აი ეს კუკუ რაღაცა და ეხა მოიტანს იმენა ბალაყანი. ამათთვის ეთნოგრაფის ხინკალი შემოიტანა, მეორეში ხინკლის სახლის ხინკალი და მაგას შემოგვიტანა ჩვენ. აუ კუჭი ძალიან ცუდი ყოფილა. ამას ორი ჯობდა. ხო, გეთქვათ მერე. ნუ ძალიან დიდი კუჭია. აუ, მაგრამ Red Bull-ი კოკოლა ძალიან კაი შეჩნდა, ზუსტად ისეთი. თან უშაქრო როა ძალიან მიყვარს. ეს კიტრი საჭმელად. აბა ანუ ეს ანუ ეს გენეტიკური შეცდომა რანაირად გააძრე. მეცნიერად აკეთებს შეჭემა. ადრიჯანია გადაცმული კიტრის იმაში. იქ პიკულები მერე ჩვენსკენ გამოვუშვით. აუ კუჭის ჭამა ძალიან ცუდი ყოფილა კაკო. ხინკლის კუჭი იყო ცალკე ერთი ორი ხინკალი. მოდი იქ ვესვრი ქვემოთ. დავაი. მოდი მომიკვერცხე აბა. უნდა ხინკალი. წვანი. ყველი აუ რა ბაზა. ყველაზე ამის ჭამა არის იმედად არ არის, არა, ხო? ლუდი თუ არ გაქვს. არ მოხდა ხო იმედია? არა, რატო არის ცუდი, ყველი არ არის. მოწყურდება. ნო. წყალი არ შეგვიძლია? აუ, წყალი დაგიყიდა. ფეხები გაგაბანდებ კიდე. კიტრს უნდა მივაწვეთ. რა. აუ ის რა, ესეც კაი. კაი დიდი ყველია. ეს ჭამს ყუჭი. ეს ნახევარი წველა ყველია. ეს ჩემი. ძალიან ცუდი წეწველი. არა, ძალიან კაი. ანუ 5 ლიტრულს გასმევს ერთი ცალი ეგ. ყველს არ გავარე, კაროჩე, ყველაზე ყმე არის ყველი. 100%-ით ყველაზე, ანუ ეგ თუ მაგხელა ყველები. ყველში არ მომეხმარები, კაკო. მამია, ერთი ცალი შენ არ გაართი კეთილ. ძალიან დიდი ყველია, ბიჭო, ამხელა არ უნდა იყოს. აქ 5 ლარი ღირდა. ფასიც სხვა. ვისროლო? მე 5 ლარის ყველი უნდა ვჭამო. ბიჭო, ეს მხარე გვაქვს ასათვისებელი. მან მხარე არ მომწონს. აუ, ახოტნიჩიც მეზარება. მონადირული. ეგეთ რაღაცებს დედა. კაი, მოდი ისევ კოკაკოლას კი, დავამოსნე. ვაიმე. მიდი რა, აცილეთ რა. ეხა შეჭამე, იდი ნახე. აა შემეცი ამ. ხო არა გაქვს შენ ყველაზე დაგვსენიან და სნიკერსში ამბობ. 5 ლიტრი კიტრი მოგვიტანეს შეჩემ, ერთი სნიკერსი რა არის, თან წყალი გაქვს რა. აა ეს პატარაა კიდე. არჩი, ეს უნდა ვჭამ, შეიძლება დავტოვო, ეს არ აუ, იჭმება. ეს ცუდი საჭამო. მოგცემენ დატოვე. ჰიტა, დავტოვო ესა? აი იმენა ყუთს დავტოვებ რა. დატოვე, კაი, ჯანდაბას დატოვე. აუ, რამდენი ყველია ნახე. კაბა უნდა შეკეროთ ეხა. რა გესიამოვნება მითხარი? რა გირჩიო? კიტრი ან კოკაკოლა? კოკაკოლა. წყურია და კიტრი ან კოკაკოლა. მე უდაბნოში ხო არ. კოკაკოლის იმედი არა, გვინდა კიტრის გამო რომ წყალი მიიღოს, ბიჭო. აუ, ვაშლიც არ არის ცუდი. არ მოხვედრია, მაგრამ არ არის ცუდი კი. აუ, ეს ყველაზე ცუდია. ძალიან მარილიანია და რა ბევრი. შეიძლება არის ის? აუ, წყალს ისევ სულ ნეტარ მე მლაშე მქონდა. აჰა, კოკაკოლა. არა. ქათამი ეჭება. არა, შუაში არის. არც ერთ არ მოხვედრია. თქვი რო ქათამია. ქათამს ქონდა ესე ჩაღრმავება და მაგაში რაღაცა. კაი! არა. არა, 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 ანუ არა, აუ რო გამისხმობ კი რაღამ გადავა. ქათამი კაია ცილაა. კაი იყოს რა. ეს რა არის? ეგეც აუ რა. არც და. ბიჭო, რა ეს ვხარჯავ ეს ტყუილი. ეს გაფრთხა. რამდენი სამი ისროლა? გიხვეწები სუში ხო არ ავიღოთ ისევ? ააცილოს და მერე მე გაგვიყავ რა. კიდე ერთი საათი. ძალიან ახლო იწევა. რა ფენომენს. ბიჭო, კიდე არ რაც რა. რაც და ერთი სროლა, ერთი ცდა დარჩა. აჰა, შენ. ააცილა! ნადამაშე, მას მოგინე ჩემი. კრუასანი. რაც და. აცდა. რატო ინე გაიბურღა? თქვენ გაქვთ ერთი ცდა. ხო. რასაც გაარწყავთ იმას ჭამთ. ისვრი? გიხვეწებ, ვისვრი. მიდი, თუ აცილა? თუ აცილა ისევ თქვენ. მოდი ჯერ არ ვითამაშე და ვინც მაიგებს. არა, ისე უბრუნდება. მე ჯერ არ ვითამაშე და ვინც დავაი. ჯეირანი. რას რა გინდათ? მოიცა, რას გინდათ? ხაჭაპური. გამო. აუ აი, არის ყველი შეჩემა, ხედავ? ყველი. ყველს უთხოვი. ყველს არ გავა. გეხვეწებ, ყველს გაარტყე და ყველაზე ლეგენდა კაცი. აბა რა! ჭამე რა. ეს ჭამე და შევჭამ. აი. უელა! ძალიან ბევრია. აი ყველი ყოფილა ყველაზე ცუდი. რას გავა? იასნა, ძალიან მარილიანია. ანუ ანუ ყველიც არის და მე ყველიც. მარილიანია ძალიან. მაგას ყიდულობენ აბა კურთან ერთად როგორია? ყველი და ხაჭაპური აქვს იმასთან. წყალი არა. ბიჭო, ხინკალი მინდა კი არა და უკვე აი მე ვისვრი თუ შენ? მე წეღან ხო ისროლე სნიკერს რო ბიჭო, ეხლა გაგვირჩე. ხაჭაპური არა ჭამე? არა, ეგ იმას ჩვენთან. ჩვენ ხო შემიძლია რიგ-რიგობით ვისროლოთ. თქვენ წყვიტა. ხო ეგრე ვისროლ ჩეჩემა. არა, ჯერ შენ თუ ვერ გარტყი, მერე მე ვისროლ, მერე თუ ვერ გარტყი შენ. რატო შემოვიდა ეგ წესი? აბა ყველს გავა. შენ მოვიყვანო შენ. წინაზე ხო სნიკერს გაარტყი შენ ისროლა. გამარჯობა. მთავარია ყველს არ მოხდა. რა არის ყველაზე იზი ეხა აქედან და სუში. აუ სუში მართლა იზი არის, მაგრამ მაწონს უნდა ვდურთო. მაწონს არ დურთო, შიგ ხო არ აქვს შეჩე. აბა რა, კაი. ქვაში და კაი შეჭამ. ვაშლი ბოლომდე, ხო? აი, ბოლომდე? შუაზე გაგვიჭერი აში რა ვაშლი? შუაზე გავ. აი შუაზე არა, დაგვითა ჯარისკაცი. ჯარისკაცი. აუ, ატამი რატო არა ვაშლი რატო ატამს შევჭამ. ვაშლი თან. ცუდია ძალიან. მწვანე ვაშლია თან, როგორი მწვანე ვაშლია, იცი მაგარი მწვანე ვაშლები რო. ძალიან ბევრიო და ყველს აყოლებს. მაშინ რატო აგერ არის. ანუ ვერ გაცნო თევზებს ისჭამს და შენ დანარჩენ ყველაფერს? არა, ყველს მცომეულებს არ ჭამს რა. ყველი რა გენძება შეჭამ, ანუ მცომეულებს თუ არ აჭამს, მოხვდები ანუ. თქვენი სროლა. ბოლოსკენ ეხლა ბიჭო, ძალიან ბევრს დავცინით შეჩემა და რევა რაღაც ამოგვივა მართლა ეხლა. ჩემ სროლა თუ შენ? ვიღაცის ფეხი შეჩემა. ბიჭო, მე ხუთჯერ გამაზეთ. ქათამი არის ძალიან ცუდი, მე ეგრე, ანუ ბარკალი არის პიზდა. იმიტომ რომ ცივი იქნება თან შეჩერება. არაფერი. წყალი გიტრისკე როგორ მიიწევს. იმენა უდაბნოში ვართ ეს დეტა მოთხოვ. გამწარდით. ის მიაწოდა და ჭამოს რა. ვით რომ მოაჯუი შენი. ეხა ხინკალს მოიწევს. ორი შოვა დამჭა. რამე იარაღია აბა. ხინკლის წვენის იმედზე ვართ. ვიღაცა დაქცევს სიკვარავს. აუ რა მინდა სადღაც გაერწო შეიძლება. იმას როლის. ბიჭო, საჭმელზე ისე აკონტროლებ აქეთ ხარ ეს? რავი, მე ყველაზე შენც კუჭი რომ მოჭამეს ერთი შეხედე რა. კიტრი და კუჭი მერე საჭმელია და ეგ მომწამლელია, ყველა ტოქსიკი მანდ ტოქსინი მანდ გროვდება. ოთხი? შეიცი ამ ერთი შუაში მე მომეცი. მე შენ ადვილად ყველაფერს შუაში ვაშლი მოვიდა. გასოლენო? მოიცა, მოიცა, მოიცა. ეს ბევრი შენია. დავაი. ბევრია მაშინ? სად არის? ასა. ასა. მიდი ბასტო. არა აცილო შეჩემა. არა, შე გავქნა. ერთს, ერთს. მოდი ბასტო, ყველა ყველაზე გამირტი. აუ რა გაუშვა. ეხლა ისე ეხლა გადმოდი. თავდაჯერებული რა ჭამი დო წეუ. მოდი გიგრიგობით. რა გინდა მithare? ჯერ მე ვისვი. ყველი გაგისწორდება? არა. კაი. კიტრი გინდა? ეხლა ამათ ფენოვან ეგრევე დაეცემა. ცოდვები არიან ესეთი. მიდო ხო უნდა გამოვიდეს რაღაცა. რა მე ვეღარ ავჭამ. რატო გა ვაშლი მომეც ვაშლებით და კიტრებით შეჩემა. აგე არაფერი. კიდე გაიჩე. კაი, მიდი ერთიც. მოხდი რა? არაფერი. მიდი ისროლე შენ. მოხდა? არა. მოხდა? არა. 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 მოხვედრა. რა? სამართლიანი რეფერი. აი მიყვარს რა, ვარი, ძალიან მევასება. ფოტო, სანამ მიცემ და გახდიან დალევენ, ფოტო გადავღე და მანახე. ეს რა კაი რადული მოგვივიდა თან. ზერო. მაშინ არა, გვერდან მეორე მხრიდან გადავუღე, მეორე მხრიდან. ჭიქა უთხრათ? ჭიქა გაგვიძრეთ რა. მოხვედრაო, ნახე რაზე იძახის შეჩე. ეს ახლა მოხვედრა? ერთი წამი, მაინც ეხლა მე უსამართლობა არ მინდა. კი, იმენა ლურჯი აქვს გვერდზე ნახევრად. ხო შემოიტანე ზედა? ნახევრად იმაზეა, შავზე, ნახევრად ამას მეც დავალ და ამის სისხლიანი თვალები უნდა გენახა. არა, ესე შაქრიანი არ მინდა. ჭიქა გადაცემა გააფუჭეთ ეხლა წყალი რომ მიეცით აბა. ჭიქა რა თქმა. კაი, დავლევთ რა. კი არ გვეზიზრება ერთმანეთს. მე მე დავიწყე პროსტო თორე. მიწავს რა. კი არ გვეზიზრება, მე დავიწყე. მიწას და. დავაი. გამოშრა. არა, მალე ამისია. გამოშრა. აი, ძირს გავარტყი ბიჭო და მე მეშვიდე სოლაზე გავარტყი და კიდე არ დამაღებინა. მალე ამისია. რო გამისწორდა უშუალოდ რო. მარილმა ამიწია. ხაჭაპური. არა, ეს ერთ ბეცონს სხვა შეახსენე. ბეცონს შევახსენებ. ბეცონი. ბეცონი მართლა ძალიან მაგარი კომპანიაა. მართლა გვერდში გვიდგას და ჩვენი ძმდები არიან. მოკითხვა ბეცონი მევასებით. სიყვარული. მახარ, კაპატი გაქვთ, იცი? კი, ვიცი გილოცავ რა. ვაფშე და დიდი გულხმორალი ლოცვა იყო გამისაბლა. ხინკალი. ხო ეგ არის. ეგ არ რომ არ არისო თქვას, ჩემი რა ვაშლი გინდათ? გინდათ? ანუ ბიჭო, ქშია. იმენა ბე. ამას რატო არ მიყოფ შე შე? ტიპი რა სწრაფია ტო. თქვენი სროლა. კაკა. ვა. სახლთან დაგვტოვა. გადაყლაპა. კაი, კვერცხი გაგისწორდება? მუღამი მაქვს. პირიდან ამოდის. აი, რა კვერცხი? არა, მართლა მაინტერესებს უმი კვერცხი არ აქეთ არ არა, ეს ჩვენთვის ეს ამოდის. ცივი ხინკლის სუნი არის საშინელება. გამოდი აქ. ეგ არის ხო? მოდი უმი კვერცხი მაინტერესებს. რას გაარტყა შენ? უმი კვერცხი უნდოდა სანამ. მოხდა? ცუდია ძალიან? აუ მახარა სავლები მოუტანეთ რა. ბიჭო, თან სითხეა. ბიჭო, რავი, ყველა მომღერალი ამას სვამს და. დააყოლე გეხვედრა. ეს რა არის? აღარ იჭმევა შე ჩემ რა შენ რა შენ. რა ნახევარი ვაშლი დატოვეთ ბიჭო. რეფერს მოაჭიმ. შენ ეს რომ გეჭამ გეტყოდი მე რომ ნახევარი ვაშლი დატოვეთ ხო? ხინკალზე ხო უთხარი? ხინკალზე არ ხინკალი არის შეხედე გადაყლაპა. ეს მეხინკლია, მთელი ხო ხინკლით გაითქვა სახელი, ისე ჩქარ აჭამს. ბიჭო, ჩვენ ეხა სიმართლე რო გითხრათ, იდეალურად მივდივართ, ანუ. რატო გონია ეგრე? ნუტრიციოლოგი ანუ შენ გონია, რა, იმ გეგმით მივდივართ. კვერცხი კაკრას ახლო დონდა მაგრამ. გაურეცა კვერცხი. გაცმის ტრაკიანი კვერცხი. მე მიჭამია. უნდა ჩატეხო ჯერ. როგორ? ან ნაჭოჭიანად ჭამ. არა, ნაჭოჭიანად. როგორ ჩავტეხო? ჩაასხი კვერცხი და არ ვიცი რა ტეხვა. მამლის ხანი არის ეს. დედლის ტრაკი არის. ეხლა რა უნდა ვქნა, იცი? ეგრევე უნდა გადაყვეთო. გოგლი აი გარგაწყვეტ. შეიძლება ამოვარდეს, ხო იცი აბა, უკან და არ ამოუშვა. ოპიშო ყველა კვერცხს გაგაწყდეს. გამომარჯოს. არ გაჩერდეთ მე. მოიცა, არ ძალიან. მიდი. სო ერთი ჩხულეტაა. ეხლა გოგლი მოქს გადმოაფრთხებს. კაკო მაიმუნი შეგამა და კვერცხს ვერ გადაყვა ბავშვს. აბა რა კაკო როგორ არ არის? აა არა მე. ისე ცოტა იბრძოლე გადასაყლაპად. ცოტა ეგეთი ექსტრემალურ საჭმელები კაი, გველები და რაღაცეები, ვირთხები. შენ გაარტყი ხინკალს, ხო? კიდე ხინკალს გაარტყი. აა რა მიჯერე შენ ჭამა, ნუ ჭამ ბიჭო, მე შევჭამ. მიდი ხინკალი, გთხოვ. აი ბა, ეხა არ მithო ძვალი არის ჭმებაო. შეჩემა ყვა მინდოდა. კი, რამხელა ბარკალიც არის, იმენა ხელა უნდა მოუტანონ ეხლა. რა ხარ შეჩემა რა არ გინდოდა არ შიოდა? ეგ რა, ეს რა არის შეჩემა? ვა, საღო! ეს რა ჩემ? ეს არ არის აჩი ის რაც. მოგაკეთებული არ არის ეს. იყიდებოდა, რო იყიდებოდა ეს ესე შებოლილს ვერ ავჭამ მე. ნუტრიციოლოგმა. აუ, რაში შემილია ეს გავცვალა? ყველაზე დავქცინოთ ბიჭო და რა მოუვიდათ. აუ, გასინჯე თუ იჭმევა შევჭამ მართლა გეუბნები. აუ შებოლილი. შებოლილია მართლა. შემწვარი რატო არ არის? ო. რა ცუდი ვიზუალია. საშიშია. არა, წითელი ხო, წითელი არ არის გაკეთებული. იჭმება. იჭმება? ეს შენ ეს. არა, მოდი ეს მომეცი გთხოვ რა. აუ არა, რა შეგინდა რა? სისხლები მოსდის ბიჭო. სალმონელა. არა, რე არია და მაგიტო. არა, ეს არ უნდა მოგვივიდეს, რაც მთავარია. ეხა შენ მածრად ყველი ხარ? ჯობია. ზეღვის გემო რატო ვარ? მածრად ხარ? მე ისე სუბუქად ვარ. სუბუქად ვართ, რამე ანუ ხაჭაპურმა ცოტა რამე ჭამა გამისწორდებოდა ეხა. შეგიძლია ეს რომ. ბანანი, მოდი იყოს ბანანი. აი არასდროს არ მიჭანია და არასდროს აღარ შევჭამ. ეს სო? ესე იგი, ნახე. ყველს და ქათამს არ უნდა მოხდეს. ყველი ქათამი ეს რა არის? ორცხო პეჩენია? ხო. ეგეც, რავი, ნორმა. მთავარია ყველი ქათამი და ხაჭაპურიც არ გინდა. მაწონი. მაწონიც არა, მაწონი ცუდია. მაწონი არ მივესწება. აი, იყოს სად შეგიძლია, იცი? აუ ტუნას ეხა გული ამერევა ტუნაზე. რა არის? აი სუში გვინდა კაროჩე რა. მართლა ეს მართლა კაია. სუში გვინდა, აი იქ გავუშვებ. გეხვეწები ქათამი გაასინჯე რა. არა, იქ ხაჭაპურია ძირი. გეხვეწები ქათამი. აბა რა, შე პიცა ხო არ გაგისწორდება? რა შენ დაჭამე აქ ეს რა ესე? მე სულ ჭამ ხოლმე. სულ ჭამ? ტაფილას მაშინ გავაგრძელებ. სხვათა შორის. კაი, იყოს მოდი ბანანი. მე არ ამეცა? არა. კინო. შენი დედა. აა ნორმა რა, ძეხვი ჩემი აზრით ნორმა. შეჭამ ხო? მთავარია წაცხიმები აქვს ამ შეჭამ. ხელა ისე არ მოგვიტანონ ინდაური. შებოლილს გამოსული აქვს ის. კაია ხო, რა გაგისწორდა? ინდაურმა რა უგნათ. ანუ ცხიმი გამოსული არის და ბევრად კაი იყო გაგისწორდა? მართლა კაი. ნახევარი დატოვებული გაქვს პროსტა. რა. ბიჭო, ქათამი ჭამა ეგრე არის. აუ ნახე იმას რა. ბოლოსკენ ხო ის აუ, ესეც გაგიჭირდა. კარგი. მონადირეული კაი. არ მოდი ეს დიაპაზონი ტვინი მომიწყე. წილამდე ჩავედი. არა, შეჭმული არის ხო, ვერ ესა შეჭმულია. ეგ არ არის შეჭმული, კარგად. ბიჭო, აი ბოლო ქვემოთაც. ამაზე ვერ ჭამ ხოლმე შენ! არა. ქვემოთაც. ზევითაც კარგი. და ეს პატარა ნაწილი და ეგ არის. всё. რა, მაშინ წაიღე. რა წაიღე რა გული მერევა. და სალპეთ მოგვიტანე რა. თეფში რაც შეგევა. ეხა გვინდა სტრატეგია. ხო, თეფში ვის 40 წელს ეს მძღნელი თეფში რა მოგვიტანო. თქვენი სროლა. მისტერი ბოქსი გავაზრდეთ. ყველას გაარტყამ და მე გადაღება დამეწყება სხვაგან და წავალ. ხინკალი. გამასინჯებ? არა, გააჩ. ბიჭო, კიდე შენ უნდა ვისუნთქო მერე. ხინკალი ისე კი გამისწორდა. მაჭამე ერთი ცალი. სხვათა შორის. გამასინჯე პროსტა თუ რამე გადმოგაწვა. არა, არა, მაშინ შეჭამე ბოლომდე. ხო, აბა რას ვიზამ შეჩემ ხო არ დაგიტოვო. კაია. არა, რა წრუ მიდი შეჩემა უბერე. მაგრამ მე მეჯობა ბაბა. ო, ეს ახო შენ. აა იმე, ეს ყავს შავი ხვრელი იმას. რაც არის აგდებს. მომისმინე. რამე ის ხო არ გავაკეთოთ რა ქვია. თუ გავაკეთეთ ხელსაფორსი ხო არ გაქნება. არა, რა ჰეცანი. ხო არ გავადავოთ რაღაცეები, ცოტა მუღამი რო შემოვიტანოთ. აი, ბევრია ისე რაც. ეხა ბევრია. კიდე ეწყობა. აა, ვიტაი, არა, კაკო, დატოვე ისე წესები. ბიჭო, შენ კიდე კაცი ცუდად არის. აღარ შემიძლია. რა გაგისწორდა? კაი, მითხარი რა გაგისწორდება და მოვინადირებ. მონადირული და IQ-ს წონა გახდა. ნახე, ან უნდა გაარტყა ეხლა კოკა-კოლას, ან კიტოს. ან აუ, ეს რა ნიჭი? ან ხინკალის ორ რამე ოკეი. რო რაღაცა გაჩერილი ლაპარაკი. გინდათ კოკა-კოლა? კოკა-კოლა მინდა. აჰა, შენ. იქ არის კოკა-კოლა. დავაი. ეხა ფული არ იპოვონ მესამე, მეოთხე. აირჩიეს მეოთხე. მეოთხე? მე გეუბნებოდ მეოთხეს თავი. ფულიც არის ხოლმე? ია. ანუ ფული არ არის? მოდი. გავწუროთ. არ გავხარდებ რა. ამათი უბედურება გამიხარდება მე ეხა. აუ რა ჩანს. ფულია? ჭამე, ჭამე. რა არის ეს? იმენა, შენ მწვანე კაი 15 ლარიანი კი არა, ისე რაღაც კაი იქნება. წამაკითხეთ რა. ღორის ეს არის? აა, ღორის მუცელია ბიჭო. აფრო-ამერიკული დიშელადევს შიგნით დაჭერილი. ბოლომდე უნდა ჭამოთ. ამოიღე. შეჭამ. მაყურებელს ვანახოთ გაიქიჩე. 15 ლარის ხორცი არის, ბიჭო. აი ეგრე უყურე, ჰიტა, შენ ძალიან ჭკვიანად უყურებ მაგას. ხაჭაპურიც 6 ლარისა იყო და ის ყველიც 5 ლარი. ხალხს შია და კაკო, ეგ შენ უნდა ჭამო, ჩემი აზრით. გავიყოთ, მოდი. გამოიწვეს. ბიჭო, არა, ძალიან ტრანსხიმებია ტო. აუ, ნახე როგორ, ნახე როგორ, აი აუ ძალიან ცხიმებია ტო და ის კვდება შენ მოკვდეს. ა ნახე, გავიყოთ მე ვთამაშობდი early game-ში, ეხლა კაკო ზუსტად იწყებს. სათვალის ზომა გაუხდა თვალები. მიდი კაკო, გავიყოთ რა. Late game-ში არა, თვალები ბიჭო, ედება ამას ვერ სათვალეზე, შეჭამ, გადმოკარგვა, დანახვა რა. შუშაზე ედება. ბიჭო, სუში მინდა. 70 30. თუ გული მე რა ის რა. აა, ორი ცალი აა, ფულია მოქვს. ფულიც არის, ანუ და მეგობრებო, ახლოვდება ალფა სახლის გათამაშება. დიდი მადლობა ალფა სახლს, ჩვენ ვათამაშებთ ბინას უკვე აშენებულს. ეს ვიდეო ჩაიწერება 30 სექტემბერს. უკვე 30 გამარჯვებული სტარტზეა და აქედან ერთ ადამიანს გადავცემთ 55 კვადრატულ ბინას სხვა კარკასით. ეს არის სხვა უბანში, დიღომში. უამრავი შენობა, გარშემო უამრავი კომერციული პარკი, გამწვანებები, სტადიონები, 10 მილიონ ტურისტა ბედნიერება. დიდი მადლობა ალფა სახლს. გემრიელ ეს ნდობა მოდის ალფა სახლიდან. ემოცია საეჭვო კაციდან. ჰიტასგან IQ, კაკოსგან გველი. კაი, ეს რო ბეძონისგან ბიჭო, მგონი გემრიელია. ფული. გემრიელია ხო ჰიტა? შემწვარია თუ შებოლილია? რა ცუდად არ გახდეს გაანებე თავი, ნუ რო ლაპარაკობ. შემწვარი კაია. შებოლილი არის ცოტა სწრაფი. კაც უნდა. რა გინდა, ის გინდა. ეხლა შენ ხო შუში გინდა? გაარტყე რა, აუ გაარჯე. ხომ ხინკალს არ გაარტყე, ესე თავყლე. ხომ არა, ხო ვჭამეთ და ბარყას არ გაარტყავთ, ხო? კაი, ერთი ცალი მომეცეთ და ერთი შენ ისროლე, ერთი მე. ჯერ შენ ისროლე, მერე მე ვისროლ. თუ ვერ გაარტყო, მერე მე ვისროლ. ერთ ცალი მოვე ისა დარცი. ორი ცალი. ღორიანი ხელებით არ ამოდგა. ვერანაირად. ერთი კილო ყველი გაქვს ნაჭამი, რაც გავარტყა დონატი, ხო? სუში. დონატს მართლა სუშისთან არის, სუშისთან არის კიდე კიდე ანუ სუში ყოფილა ყველაზე მარტივი ჯერჯერობით. აუ ძალიან მინდა მოიტა ვისროლე რა. ახოტნიჩიში გავისროლო? არა ბიჭო, ხო ძალიან გზელი. ის უდევს კიდე. ანუ მისტერი ბოქსში ერთი ფული დარჩა, ბიჭო, აი იქ არაფერი არ, აი ყველის მეშინია, ყველს არ გავარტყავ თორე და აი აქ ქვემოთ კვერცხი და ყველი, კაი შუაში ვისრო კაროჩე რა. მახან ხო იცი? ჯანდა. ეხა ჩემი სროლა? ეს იქ. აა, ეს დაკეცილი იყო, გავხსენე. ორი სროლა დაგვრჩა. რა ორი? სამი სროლა დაგვრჩა. მესამე იყო ეს? ეს იყო მესამე. ანუ ორი დაგვრჩა. აუ, მიდი რა ორი გამაზე და აა რა ეს არ კაი ფენოვან შაგახუტა ბიჭო. ან და ისა ქათამი გავაზე. კარგია? იმათთვის ქათამი. გიხვეწე. არა, არა. არა, X-ი ახატია ის და ჩეჩ. აა, კაი. მაგ რო გასულიყო და სახაზავით რო შემოსული. ერთი სროლა დარჩა. ლუპით რო უპირდება. მახარ გეხვეწები. ნებისმიერი ახოტნიჩი, აი ბარკალა და ყველი არა. კედელს გაარტყი რა. საღო, ფული, ეხა ფული, ხო გცემს, ფულის თუნი ხო გცემს. აი რა დარჩა, რამდენი დარჩა, რა ნომრები დარჩა? ფული არ აიღო რა. ორი, სამი. ორი. ორი. ვაი, ანუ ეცა, გეუბნები ერთ ბიჭო, კითხულობს ეხა და არ შეეხება, ვიტრიალდი რა. არტა მაგარტა მაგა ზემს გადავარდა რა და? კაი, მიდი. რატო არ ირჩევა? აუ ნახე, ტიპი რა მაინდ გეიმ არის. გეხვეწებ რა პირველ ავიდან ბარკა გატყა ბარკა მეზობლისკენ გადავარდა რუსი მილის ფეხშვილი რო გაიჭრას ვინ უშველის. ეს გავიდა ის მომეცი. მეორე. მომეცი. მე გომეცი. საბოლოო. კი, ეგრე გადაწყვეტა. აუ. აუ, ასხია რაღაც. აა. რა არის? მუხარია, ფული არის. არა. ქადა თუ აი ბუკია მგონია რაღაც ეგეთი სირობა არის. ეხა ბუკი თუ არ შეგასვავს ეს. აუ, გეხვეწები რა. ო, ციტრუსის შენ ტკბილი არ გინდოდა. აი დაიწყე დამიტყე. რა არის ეს? ციტრუსის დესერტი. ძალიან კაი. აი შაქრები დაირყვეს ბიჭებო. კალორიები არა. აუ როგორ თამთამებს? წინასწარ ფიტა გაემიჯნა ფენოვნის. გავურიცხოთ ხო მისტერის? მაგრამ ფენოვანი ნახე ამ ხელა. ცოტა იქით ზემოთ წავიღებ თუ რამე სტაბილოს მოვარტყე. Come on. აუ ფული დევს რო. რა, ფული, ფული. ანკა, რანკა ერთი რა. და ფული დევს ხო? გაგვიხსენი ბარემ. მე ხო არა ხარ ბიჭო. სოკი დევს შეჩე. რა ფული არ არის? არა. მიდი კარგო. აუ რაღაც დევს რა. სოკი არის იმედია კოკაკოლა იქნება. კუპიურები დევს. ხო. ვა, საუ. აიღე ბიჭო, აიღე რა. რანკა ბანკა რუსი ტრანკა. შო სითხეებით შევივსეთ. პიტრი ახია ფიტას. არა? არა. არა. მიაწოდა ისინი. ცოტა ღორიანი ხელები მაქვს. ტრაკით უნდა მიაწო. ესენი აი. არა? არა. არა. ერთიც კარგი ხარ. მაწონი არ არის? ნეტა გააკლა. რო ხვდა მაწონს? არა. მე მაწონი კაი იქნება. ხო, ისე კაი იქნება. ის მაწონი ნახევარი კილოა. კაროჩე, ერთის რო. მოდი ვისვრი რა. მიდი ქათამს გავაკეთებ. ქათამს რასაც გაუწყავს იმას ჭამს. ქათამს ხო გესიამოვნებათ ბიჭო, ხო კაი იყო. მე პირს ვერ დავაყარებ. აქედანვე ანუ ქათამს რო გააკეთებ შეიძლება ეგრევე ციხე გავტეხოთ შიგნიდან, ახლა ქათამი გატეხავს. ქათამს რო გაურტყი შეიძლება ვიგებთ. არა, ქათამი არ არის ეგ. რაღაც დედა ვატირე რა. ავიდა. ბანანს ხო არ მოხვდა? მოიცა, მოიცა. შენ ბიჭო, შიგ ხო არ გვასროლინებ. მოიცა. მე ერთვი ავაცილე. ბასტო ის. საოთხის რო არ ნე ქათამი უნდა გაჭამო შენ მაგ მზრდელობა. სუში გინდა ბიჭო, აი არ მიდის მაგ სუშისთან და. არა ბიჭო, ყველა ეს ნელა. არა ბიჭო, ეს დაფიქრდი, ბასტო, დაფიქრდი. მაწონი. აუ რა კაი. აი რატო ის ეგრე შენ? აუ როგორ აბა ესე თუ ისწრე შენ მომეც და მე გავისვრი რა, დამუღამებული მქონდა უკვე სუში. აუ ისე მაგრამ გაგერტყა მერე 6 ჯერ რა უიცი მაწონი შენ ჩემ. მაწონი ჭამე ეხლა ნერვები არ მომიშვა. სულ? იცი რამდენი შაქარი კილო შაქარი აი ხედავ როგორ დაიწყეთ აზროვნება. აუ ერთი ქათამი უნდა გავურტყათ ესე თუ ვაქცინეთ და всё მოიგოთ. ქათამი მართლა აი დაშლის რა, დემოტივაციას. ქათამი და ზემოდან კრუასანი. კაროჩე ქათამი თქვენო ჭამ შენ თქვენო ქათამი მოგივიდეთ. აუ აი ანუ ეგრევე თამაში დამთავრდება. ქათამსაც კი შევჭამ. პირობას გაძლევ. კაკო. ნახე მე შენ ისვრი, მიდი ისვრი. აა ლაქტოზის გარეშეა. მე გავტანკე early game-ი. შენ უნდა მოიგო late game-ი. შევხედოთ. ბიჭო არა ეხლა ვერ ეს მაწონი შენც მომას ისიც ჭამე დარდანელი. დონატი არ ეხლა ჩვენთვის ვისვრი ხო იცი? აჭამე. ერთხელ მართლა აჭამე. ცოტა ფეხი ლინზაში გაარტყავს კამერას. რა შვები უნდა ჩამოართო ეს დედა. ჩამოიღებენ ნუღელაო მაგას რა. არ მოხდა კი? მოდი ერთს მე და მე ბოლო შენ ისევ. მიდი. რო გინდა სუში ხო? სუში კი. სუში კი არ გაანებე. შენ რა გინდა? კაია გეხვეწები რა სკოლის პიცა სქელწამიანი. წინა როგორც იყო ეგეთი პიცა თუ იყო ამათ მან წააგეს. რა არის ეგ? აუ რაღაცა ამერიკული დიდი პიცაა? აა იმის პიცა, თხელი პიცაა ძალიან, პროსტა ძალიან მშრალი და ძალიან უგემური პირობას გაძლევთ მაგის ეს. კოკაკოლას დაგალევინებ. თალე შეჭამ პიცას. არა, პიცას. მიდი და ბოლო გეიმში სულ მე ვარ. კაი. ატყუებს. არა, მართლა ეგრე იქნება. აა პატარა აუ, კაი რა. კაი, შეჩემა რა. ანუ ესე რომ შეხედავ, გეგონება რომ არაფერი არ არის. წინაზე იყო რაღაც დედა სამკუთხედ ბერმუდი იყო. ნახე, ორი ლუკმა. ცხიმიანი. დავიყოთ გინდა. არა, მოდი შენ გინდა გაგიწვავ ქათამში ჰიტა. შენ ხორცეულს გინდა. ჩვენი რო თქვენია. მომეცი მერე. რა მოხდა გააჯვი ხა აქედან. შენ ბიჭო სულელი ხო არ? ეხა ხო მაჭმევ მაწონს. ხო და შენ რა? ჩემ ყუთში ხდება აი. ჰა? კრუასან? სუში გინდა? არა, კაი ლუკმა ჩაიდე და ისროლე და გაარტყა. ყურე მჟავა ისეთი რაღაცაა. როგორ არ არის მჟავე, ტკბილია. ცხრიან ვაფელისა თუ რაღაცა. ვესწროლეთ, იმისი შეჩემა. მიდი, კრუასანი. კრუასანი დაითრიე მახლა. კიდე კაი მოიგეთ ეგ. არაფერი? აუ, გეხვეწები, გაარტყი რამეს. არაფერი? გაარტყი რამეს. მაწონზე გადაახადეთ იქსი. კაი, არა ბიჭო. მოხდა მგონი რაღაცა. აი ძალიან აცდა, ძალიან. ძალიან აცდა. მიდი ეხლა შენ უნდა ბიჭო, იდეაში ეს ცუდი არ არის, კაცი. ძალიან. იმიტომ რომ არ გაარტყა მან არა. ქათამზე გავაკიდე. კაროჩე, ქათამი გაგისწორებ. ქათამს გაარტყავ და მიდი რა ვიჩხუბებ შემძლეობას თუ გინდა შენ გაარტყი. შენთან პირდაპირ არის. ქათამს არ გაარტყაქთ ხო? ბანანი უფრო ვაფშე არ არის ჩემ. ერთ ხე ბანანს შევჭამ ჩემ. ვერ შეჭამ. ჩაამტვრია შენ. აი რა გამწარებულია. ვაფშე არ ველოდებოდი რომ აი მანდის რო. აა ჯერ. შენ ეხა კაი ბიჭო. ხო იცი რომ სახე გაქვს ეხა. მე ვისვრი მაინც. რატო შენ არ იმიტომ რომ ჩემი სროლაა, მერე რა. ისევ ერთი შენ ერთი მე ბარემ რა ძმაკაცო. აუ ბიჭო, всё. ყველს გაარტყა. ერთი მე ერთი შენ. მაგაზე თქვი ხო? მთებში არ გაქვთ? აუ სუში კაის გაარტყეს ეხა. ხო, ბაზარი არა. კაროჩე, ვინ ის? ლაქტოზის აუწარმოება ხო არ გაგემართლა? აუ ლაქტოზოა. კაროჩე, პრინცი გაგიწევ. რომელი გინდა შენ? პრინცი რა არის? ჩიფსები. არა, არა. სუში, მოდი სუში რა. მაგრამ აუ მოიცა? მაიცა სუში. აი რთულია სუში თუ კაი მო რა მახსინებს ჩემო. ის კვერცხი. პროტეინი უკვე. ის კვერცხი გავარტყით. არა. ის ზედას გავარტყით? ანუ ის ქვემოთ დიდი კიტრია კიდე. კიტრი კაი იქნება. კიტრი გაგისწორდებათ, ანუ? აი ეს წაიღე რა. კიტრი გინდა? ანუ კიტრი და აქეთ რო რამე კოლაც არის რა და რომელიმე შეიძლება. კარგია ამ გადაცემაში არის. კიტრი ხო? ძალიან იწელება, ძალიან იწელება. აჩი პატარა კიტრებიც ხო არის? იქ. აუ შუ იგივე ჰიტა გვატყუებს რომ თავს სალფეტქი უთემს და ვერ მიხვდებით რომ ვიცაა. ჰიტას არ უპატიობთ რა, აი ამას. რას ამპატიობ? არა, ის მაპარებ და მაწ. შენც ნახევარ. არა, შოკო მართლა ვერ გავიგე. შენი დედა ვატირე. რა? კაი, აცდატო. სამი ააცილეს, ორი დარჩა. მიდი ჰიტა. მიდი. აუ, ჩაგარელმა ერთი ააცილა. ერთიც. ხაჩაპურს გავა. აუ. აა, შენმა მანდარი ნაჩენი დედა ქვემოთი ფეხს. ჩვენი სროლა. ნაირად. და მე გავა. ააცილე რა. ბასტო, კაცურად, ვაჟკაცურად. კარგი ხარ. ეგ ჯობია დასკინვა. მართლა ძალიან რთულია ერთის გარტყმა. კაი ბიჭო, გავა. ნახე კიდე ესენი ისვრიან. კიტრი ძმაო. რა პალასაზე დავჯექით? თა ეხა მაგარი პალასა იქნება აჩი პატარა კიტრის მოგვიტანს და იმერა მუა. ეხა რომ მოიტანოს შეიძლება. აჩი. არა, მე ვაკვირდები ამ ხალხს. ერთი ხელით ვერ უნდა შემოიტანო, მაგ ხელა კიტრი უნდა. ძალიან დიდი. ხო, მართლა პიკულები გადმოვაცხე რა. აი იგივეა. გავიყოთ მოდი. რამდენი ბევრი. აჩი ძალიან ბევრი სალპეტქი მომიტანე რა, პირველ მომისმი, იმიტომ. არა, ჭამე. ბასტო დაიხო. აა! მაწონზე ეგრე შევთანხმდი ჩემო. აუ. არა, მახ შეგიძლია დანებდე. არა, რა გონია რომ ვაქცე? არა, პროსტო კედელი მომეცი რა აჩი, თარაზოში რა თუ რა ვისვა. არა, რა უნდა დანებდე, ჭამ. ის მისროლა თუ ისვრი. მაწონი არის ლიტერი შეჩემადა რა. რანაირად ჭამ ამამდე სწრაფად და მანამდე სუში მაჭამ. ეს რატო მე შევჭამდი სუშის. შევატანე უკვე აღარ მაჭამ. ქათამს არ გაარტყა და ყველს არ გაარტყა. გავშე ყველაფერს შევჭამ. როგორც და კვერცხს არ გაარტყა. ხინკალი, ბიჭო, აი იმ სუშს დაუმიზნებ და შეიძლება ან ხაჭაპურს ან აა ის კიტრი გადასახაზია. ეგრე ბიჭო მე და ხაჭაპურის ჭამა მოგვიწევს. ხაჭაპური ცუდი არ არის. ორი. მიდი მიდი. პირში ჩაიგუბებ რომის მართლა პირობას გაძლევ, პირში ჩაიგუბებ ბევრი და ეგრევე გაარტყა რასაც. შენ არ იცი მე რასაც მიდი. მშვენიერია. სიკვდილის პირას მისმული გაუ. მე შევჭამ ხაჭაპურს. მე შეჭამ ჩემ ცოტა მე გავა. გინდა თუ რატომ არ მაჭამ? ხო. რა უნდა ჭამენ კიტრს ბიჭო. ეს ამხელა იყო ამ თქვენი ხაჭაპური? მე ამ გაარტყა. აი ცოტას მოგიტეხა და დალშა შევჭამ. ავქნათ კაკო. მე იმენა ძალიან ჭამს ვიყავ. რა ერთი ცოტას მოგიტეხაო შეჩე. კარგი, მე ხო გავარტყა იმ ხინკალს და შენ აი იდეალური გადაწყვეტილება მიიღო. ეს რომელი ხაჭაპურია იცი? კრუასანს მეორეს გავარტყით? არა. აა ქვედა კიტრს გავარტყა. ანუ სამივე სროლე კიდე და ანუ დავაი, მიდი. ახლა ნახე რა იქნება. რა შვები? როგორი ხაჭაპური იცი? სკოლაში რო ბავშვს ლარი რო და რო უნდა გააცვოს. მაქს მალანც უკვე ეს რო აკეთებენ. რა რეკორდებს ამის რეალდა. იატაკი არ დააზიანო. არა, მოიცვა. ამის რეალდა. ეგეთი რამე არ მოგვსვია, ხო ჩვენ ამას მაგ. კათულა. 10 და ერთს ვისვრი ან? 10 და კი არა. ერთი გადაგრჩათ. ოა, ნაის, ნაის, ყოჩა. წავალ ეს მგონი. ეს პატარა იყო კუჭის გარეშე გვეკუთვნის. ერთ ხინკალს პოსტა მომცემ თუ აი. ბიჭო, ამ გინდა? თუ შევჭამ. ჩავას რა მაშინ რამე. მაწვავი თუ მინდა, ჭამა. არა მაწვავი რა მინდა. ეს რაღაცა. ბევრ რეპლიკას არ აკეთებს, მაგრამ მე მგონი მაწვენი იყო ყველაზე ცუდი. ზოჩი. იმე მაწვენმა. მაწვენმა. აი ეს იმერული შენი გასწვრივ და ჩვენი დამთავრება ერთი არის. აი აი ძამ. ვა. იმენა ვარ, სიტყვები უკან. რო შემოწმა. ეხლა აღარ ვარ. ეხლა აი სუში ყველი არ გვინდა რა. სუში აღარ არის. ყველა. ნახე რამდენი მაწვენი დავუზავე. აი მაწვენში ბოლო ამ მე და ორივე შევჭამ ამას. მე და ეგ აი ხოდითაც ვერ ჭამ. უკვე ის როლა. ბიჭო ვანილით არის რა ვანილით არ არის. მამა შვილივით. არა, ლაქტოზ ფრი იზი თუ დაიჯერ. არ არის ვანილი არ არის, გავს პროსტო. ერთი. პიცასა დურთავს, მე მე მგონია. ხაჭაპურს დურთავს რა. კვერთხი. საგოგაგო. რა შემეცი ამ კვერთხი. მოდი ახლა შენ წავ. მოდი ახლა შენ წავ. არ გაინტერესებს იცი და მართლა კვერთხი? როგორ არა, კვერთხი არ იმენა შენი საჭმელი, იმენა ცილა არის. გამარტყათ იქ. მაშინ ცომეულს აგრძელებ. ჩამაცემა გაარტყათ ნუ ყველს და ხო, მაგრამ მაინც ვიზავთ არ გავარტყათ ცომეულს. ყველას უნდა გავარტყათ. ეგრე ხო ყველას. რომ არა, ყველი უკვე და გვერდზე ყველი რომ მოვიდეს ეგრევე მე ვისვრი. ეგრევე თავს. შემიდი ყველზე თმოვა. როგორ იწყებ ისე ჭამას? ანუ გახსნასაც ანუ გეხვეწები არ გაულის დაიკიდე, გიყიდი კოკა-კოლა. უფრო პიცა უფრო რა პიცა, პიცას მე პირობას გაზამ რომ შევჭამ პიცას, კაროჩე. ცირა ცალკე შევჭამ. აი ცალკე. ჯიბეში ჩაიდე. ძლიერ საქართველო. მაიმუნობა არც არ უქვს რა. არა ბიჭო, არ ჩვენ ვართ ჯიურები და ხალხს მაგალითი უნდა კეთილი იმენა. პრობლემაც ჩანს შენი ამ კვერცხის. იმიტომ რომ ყველაზე რა ჯიბეში რა გაქვს? ნახე რა მაწვნებია. რა კი, რამდენი მაწვენი გადაისხა. ჯიბეში ჩაიდო მაწვნიანი ხელი. რაზე წავიდა? არ გაცმოდა ერთზე, მახე არ გაცმოდა. რაზე წავიდა? შავაზე შეისხა. გადამი. ვესწოლ. მოხსენი ისინი შენ შემახე. აჩი. დავასვამ არა. აჩი, გასი ჯერ მგონი რაღაც. იმას ხაჭაპური ვერ დაამთავრებს. გახსოვს ხო ხაჭაპურს შევჭამ. ხო, ანუ ეს როლა. გათამენ ტუნაც კაია. დაგითვე. ეს როლა. საჭმელია ტუნა. ქვემოთ ისვრი ხო იმედია. არა. ზემოთ არის როლა, იქ ყველი არ მოვიდეს, თორე ეგრევე წავაგეთ ჩიჩი. ო ცოტა, ახლა მათ ცოტა მარჯვნივ გოუხურებ. კიდე? ცოტაც მარჯვნივ. აი მიზანს მივიღებ. აბა ორი დარჩა. ორი დაგრჩა, მიდი, მიდი. მოვეტარ ერთი. მაღლა მარჯვნივ დარჩა. აი მე. აბა ერთიც? ერთი დარჩა. ერთიც და ქათამი მზად არის. კარგი. გადააწოდე მე. მომენტ. გავუშვე ქათამზე. მიდი. ამაგებინა კაროჩე. გაურტყი ქათამზე რა. ქათამზე არ გაარტყა ქათამზე. რაც არა აი არა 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 დააჯექე. მომისმინე ყურადღება მომაქციე. მე წაგებას არ ვაპირებ და მაინც შევჭამ, პროსტა ცუდად გავხდები და მოდი გავაგრძელოთ ჩვეულებრად. გაურტყი. ხოჩა შვილი იყო ეს აი ეგრე რო არ ამაყენეს ეს მაგითო თორე და შენ ძმობას ვფიცავ, რასაც გავარტყავთ, ყველაფერს მე შევჭამ. აი ეს შეჭამ. ეს ძალიან ჩემი ძმა. გადამწყვეტი მომენტია, რომ გუნდი არ ჩამოინგრეს. 10%-ს რასაც ვიშოვი მთელი ცხოვრების განმავლობაში გაჩუქე. შებოლილი. აი ეს შეჭამ, გეხვეწები. გევედრები რა. რამე ის მაინც იყო. დაგვცინია, ხო იცი დაცინვა. აა, ვსო, ხო? ძალიან მარტივად ვიღაცებს ხშირად და აი მათ ხაჭაპური კიდე აქვს და სუში. მე მგონი ვეღარ ჭამენ. ბიჭო მართლა რამდენი ვალია ეხლა იმას რა, ვი რა? ასწორო რა. უნდა ჭამო. სასისკი გედო ერთი ერთ საათი გელოდებოდი სასისკი. ჯერ არ მთავრდება თამაში, მაგრამ არა, ჭამთ, ვიყო. მოდივრული ვადა გექნება. აა ჩვენ გავაგრძელოთ, მოდი ეხლა ჩვენ კარგი სტრატეგია გვქონდა. მიდი მახა. დაცი არ დასვაო თქვენი ქათამით? მახა, გამოიწვევს მახა რა. ვაშლი გაასწორებს სხვათა შორის. ცოტა ანუ ხილი რა. ბანანი ვაშლი, ბანანი გამისწორდება. ყველს გაარტყამ და ყველს გაარტყამ და ბანანს შეჭამ და ეგრევე კუჭი აეშლევათ, მართლა მგონია. შეგვიძლია არც დავლიო. აა, კოკო შეგვიძლია არც დავლიო? როგორ არა? კოკა-კოლაზე თავისუფლება არის. ეს მე დააიღე მაშინ. ანუ კარგი აიღე. რაღაცაა რა. კოლა აიღე. რა? საჭმელი არის ბოლომდე. ორ წყობილ არა. ბიჭო, კოლას უმიზნებ ნახდათ? თუ მოვარტყი კი. აა, ქვედა კოლას არტყამ. კაი, ვერც მე ვისვრი ზემოთ. აა, ზემოთ იმას არ გავარტყამ. მიდი რა ერთი. სამი. მოხდა. ეგერე რა. მოხდა ხო? ეს ხო იცი უნდა გაამხიო ჟიური რა. ნახე როგორ ცოტა გავასწარით. გადმოიხარა საქმე. როგორ გავასწარით, ნახე ეს ორი გურმანი. როგორ ორი გურმანი არა, ეგ არის რა, IQ რო ერთვება თამაში, სულ სხვანაირად ვითარდება რა. მიდით ბიჭებო, შეჭამეთ ქათამი და სუში და მაწონით არ შეგიჭამიათ ჯერ და არც ხაჭაპური. რა რატო გაგვახსენა რა ღლე უნდა. რა არის გაშლილი. ეს იყოს ჩემი. მახა რის შეჭმული არის მაწონი? კი. ჩაგვახედი აბა. ერთი წუთი ჩაჩა ნახე რა მოუტანე შენ ხედე რაც არ. ანუ მაწონი უნდა დავასხა ამას და ეგრე ვჭამო. მე გრამ ნახევარი დარჩა შეჭმა რა. გავიგე, მაგრამ შენ ეხა ხარ ჩვეულებრივო და ჩვენ ანუ სტანდარტი. დანაყრები. აა ეხა გინდათ კიდე ყველაზე მაგარი სიახლე გითხრათ? კიდე როგორ ის როა? არა, იმას რო აბა მიდით ბიჭებო. ხინკალს გავარტყავ ეხა და ხინკალს მივაყოლებ. კოკოს დამიჟე თუ ყველას მოხდა მაგის ზედას. დავაი. ზემოთ იცი. მიდი კოკოლა. აა, მაწონი მეორეც აქვთ ე. კოკოლა. მაწონი გაუწევ. კოკოლა! მიდი, ერთი. აბა რა ბიჭო მომე კოკოლა მე. კარგი. მახარას მიეცით რა. მაგარი. ნახე. კარგი, მაწონის შეჭმის შემდეგ ვისვრით. სუპივით ვჭამ, ხო კარგად მიდის. მახარას ძალებს ართმევენ ეხა მაწონის ზემოთ პრეისტორიული კარგი რა, ეს მაწონი რა ვერ უნდა ჭამო, ახი რა კაცი ხარ. მიდი, მიდი ბოლომდე. თქვენ კაი ვანილის გემო. ორი კოდი დარჩაო და ორი всё ჩემი ამაზეც თუ შეგეგამართლენ დავაყარო. მაწონის სახელი როგორ ეღადავება თან? ესეც მინდა. მსუბუქი დღე ქვია. ან ჩეთერია ან ულტრასამართლიანი. ეგ არის. გრძირი ჩანს? თუ მოვფრიკო თუ რა გავაკეთე. კარგი იყოს არა უშავს. ჯერ ეხა ქათამს მიადე. ხო. გეტყვი, სტაფილო გამოუშვი? ბანანი მინდა რა, აი ბანანი. ხო, და იმას არ შენ უნდა ბანანი ხო. ზემოთ აგერა, აი ეს კაი. რა კვერთხი? არა, აი ეს ბანანი. მართლა გეუბნები, რა რატო წერია? ანუ შენ ხარ ვენახე. მიდი ახლა ხო? შენი კვერთხი. სამ კვერცხს რა, სამი კვერცხი დავლი. არა, მაგრამ იზი არის მაინც. ხო, არა, იმენა სიმღერის მომღერალი გავხდი რა. აა ბიჭებმა ყველაფერი შეჭამეს, მარტო ქათამი დარჩა. და კიდე მაგათ ისროლა. მას მე შევჭამ, აი ხინკალს გავარტყამ. ოთხი სროლას დაგვრჩათ. ქათამი აღარ არის. ეგ არის. არა? არა, არა. არა, არა, იმ ხელა ცენა რა. ორი, სამი, აი ესე სნიკერსით გაუსწორდებათ. ოთხი, მიდი ხუთიც. კარგი ხარ. მოდი. ოჯახი. რას გავარტყათ? მაწონი უნდა გაუსწოროთ ბიჭებო შენგან. ძალიან კაი. მე შევჭამ მაწონს. მიდი რა, მოგთხოვ შენ მიდი. მახა რა waiting list-შია ახალი მაწონი. მიდი ახალი მაწონი. ან ფენოვანი არ გვინდა მაწონი იყოს. ფენოვანიც გაუსწორდებათ ის. არა უშავს, ახლა თვითონ სვიმ და თვითონ გაარტყამ. ო მაწონი ჩვენ არ გაგვირტყა მთავარი ყველაზე ახლა აქ მაწონი. ის კვერცხი გადასახადია. ჭამე შეჭმა არ იქიდან მოდი რაღაცა მორალურად უკვე დაცემულები არ. გეხვეწები, ნუ და არ გავარტყი ვაშლსა. არა, არა. არა, აუ შავი. არა. სნიკერსს არ გავარტყი. აუ, იმენა მაშინ აუ, შენი საზღვარი მე. მიდით ბიჭებო, მიდით. აუ რა საზღვარი შემო ე ბოლო ერთ გასროლი რა. ერთი მოხვდი ბიჭო ნერვებს. ნუ იშლი! მოდი, მოდი, მოდი რა. მაწონი რა. მაწონი, მიდი. კიდე ერთსაც ვცდი და თუ ვერა მართლა მერე კიდე მე ვისვრი, ხედავ აი მენაწილეზე. არ მაწონს არ გაარტყა. ხაჭაპური მოვიდეს ეგრევე ეს გაარტყი, ბაზარი არა. შენი დედა. ჭამე შეჩემა, ჭამე მაცადე. ხო ხედავ, არაფერი არ მომხდარა, იმის მერე რამდენი ხანია ვისვენე. კიდე ერთიც რა. კიდე ერთი მაწონი მოგვეცა. კი ბატონო. ნელა ბიჭო, ეს. ერთი წამი. გამწამდა! მოხვდა! არა კი არა, მოხვდა. მოხვდა, მოხვდა. ნახდათ? ხო და აი მაწონს ესე უნდა გაარტყა, იცი. აი იქით. ანუ შეგახსენებთ, რომ 30-მდე გაქვთ გამოგზავნის ვადა. ჩვენ ვართ ჟიური პროექტ კრეატორში, სადაც შეგიძლიათ დაამტკიცოთ, რომ შეგიძლიათ გახდეთ საუკეთესო იუთუბერი. იდეალური პროექტი იწყება, ჩვენ სამი ვართ ჟიური და ბასტო არის მენტორი. ჩვენ ორი ვიქნებით და მახარა, არ ვიცი ეს ქათამი თუ შეჭამა. შეიძლება ბიჭო, აი როგორი ვიდი? უმი ქათმის ვიდი აქ ეს ხო, მაგიტო არ მომეც. უმი ქათმის ვიდი აქ. მე მგონი ამ ქათამს ვერ დაამთავრებენ. ჩვენ შეგვიძლია პროტესტი დავამთავროთ. თუ გინდა მართლა დანებდით, თუ გინდა. შენ კიდე ძმაო დაძველ და მოიხარშა ეგ კვერცხი შენ ჩემ რა. მიდი, მიდი. კვერცხი მარტო დაამუქ. იმ ქათამს ვერ შეჭამენ ჩემი აზრით. შანსი არ აქვს. გინდა ხო კოკაკოლა? ნახე, მთელი ქათამი იქ აქვს, უბრალოდ დაფლითის. არც კი შეუჯამ. ხო და რას ვაკეთებ შენ არ იცი? ამზადებს რომ კუჭის მჟავას აძლევს საშუალებას რომ კუბდარი უნდა გააკეთოს იმ ყველთან ერთად. დაშალოს. ჩვენია? რა გორში რაც ყველაზე დიდი ვაშლი. რაც? ორ ერთდროულად რო ვიშალოთ. კაი, რას ვესვი? ორი ერთდროულად. ბანანი გვინდა ჩვენ? რომელსაც მოხვდება ის არის თქვენი. ხო, დავაი. ნახე, იმ ბანანს ვესვავთ, პირდაპირ. კაი, დავაი. ამის ნიყბა. არ შევუშალოთ. მიდი ჯერ შენ. არა, ორივე ერთდროულად ვისვავთ. არაფერი? არა, ჯობია ცალ-ცალკე. მეტი კონცენტრირება გვმართებს. არაფერი? ერთიც. არაფერი? აუ შიტ. ერთის რამე ის რამდენჯერაც ზედა ბანანისკენ გავუშვი. ხელებზე დაიხედე რა ჩემ ე გამომგე მაწონი არ მე. გააჭვი. ერთი სროლა. ბანანი მეთქი მომეცი. მახარ ბანანი გამოგვიშლება. ეგ ქათამი ჭამე და მე მივხედავ საქმეს. მიდი, მიდი რა გამაზე, ნახე გააცილებს, გეხვერწები. შევაგინებ. ოპა. არ გამარტყა, მაგრამ მოიცა, იმაში რომ გოლში მოხვდათო. აი დაგადე გოლში, რა გოლში მოხვდა? აუ ნახე, ვერც ის ვერ შეჭამს იმას ეხა და მახარა შანსია, ტყვი დავთამაშობთ. დანქენი ჩემის მას ვერ შეჭამს. ვისიც არის იმან ჭამოს რა. ვინ გაარტყა? ჩვენი უნდა ვჭამოთ დონატი. აი ეს ვაუ, ფუჩი. გამხილა დონატი ხო არ გადავა. იმენა. რა ეხა მართლა შენი სპონსორი. მაგრამ ნახე, მე მგონი ტყვი დავთამაშობთ, ამას ვერ შეჭამენ. თანმიმდევრულად ვჭამოთ მაშინ, რა. ცუდი სანახავია ჭამა. ბოლო პროდუქტებს ვჭამ. ნელ-ნელა ჭამს, ანუ რაღაცა რა გინდა? ხო და რა გინდა, ჩვენც მერე შევჭამთ. კარგი, აბა ისროლეთ ბიჭებო, მიდი. ნახე, რაღაც კიდე ბევრი რაღაცები გქონდეთ იმათ დაგვრული. კიდე ხო, მაგრამ ე ვარ ეგ გავხმარ და ნელ-ნელა ჭამს. არა კეც უნდა მომსულ, აი არაყთან ერთად ბევრს შევჭამდი. მიდი ბასტო ისროლე, აბა რა შეჭამთ. არაფერი, კაი, არაფერი არ მინდა. არ ისროლო. არ ისროლო, ერთ გამაზ, ექვსი გამაზ. გაჩედი? კარგი კრუასან. ბაღლივუ მხანცი. და იგი. კაროჩე ბანანს თუ არ გავარტყით? კაია, ისე გემრიელია. არ გასინჯო არ არ გასინჯო, ანუ როგორც გასინჯავ, ეგრევე შაქრის ბომბია. აუ რა კაი კრუასანია ბუთქუნაა. ძალიან მარტო. მე ვარს ცოტა ხანი დავდებ. მალე, მალე, მალე. კრუასანს დავიწყებ. ჩვენ სულ ბანანი გვინდა გაგო. დავაი, მიდი აირე. მოდი ერთს მე ვესვი პირველს. 26 ბანანი არ საჭმელი. იქ ნახე. მოდი ჰა ვაშლი. ბანანზე დამიზნებული. ვაშლი ერთ-ერთი ცუდი არის რა. ესე მგონია უკვე რამდენი ნაჭამზე. მართლა. კიტრი? ცუდი არ არის, ცუდი საჭმელი არ არის. რა გავაკეთე, ვჭამთ. რას ჭამთ? რა მხელა არის ბედა. ჩემი ძმა მორალურად გამ. უფ, ეხლა გადმოვა. კარგი, ცუდად გახდები, ექვს აქ. ანუ ნახე, ქათამში ამოაწო ისა. ბიჭო, შებოლია ასორტია ეს. ქათამში ამოაწო ისა სოსისი. მართლა ეს მე თუ დავაქაბექე, ჩემი დედა. თან რომ ამას არავინ არ ელოდება, მახარ ეს უნდა შენ გამამწერებს, რომ დავგამბექო ამ ორ ხუთ-ყუჩას. მიდი. ნახე სად ისმენს სპეციალურად. მოიცა. ორი. სამი. ერთიც. მიდი ხაჭაპური მოხდის. აპა. მოიცა? მიდი აბა მე ვისვი შენ მე გავუტრავ მაგ თავში გავარტყა. მიდი, მიდი ჰიტა. კა არა. მომე! იქნებს. მიდი რა. ხაჭაპური ხო? გამაზე რა გეხვეწა. თუ ყველი შეჩემა. ხო. მალე, მალე. გამაზე რა. შენი დედა ბიჭო, ერთი წამი დაფიქრდი ხოლმე ისე. ერთი. ორი. მოიცა ერთი. კარგი ხარ. აუ, დაგვენძრა შეჭმა. იმენა რა, როგორი ჯანსაღი კვება. იმ ხინკალს გააწე ხა, რომელი? გინდა გავარტყა. ერთი ეს დონატი შემოგვეპარა. ხინკალსა გავარტყა გინდა. ხინკალს მარტივად ხო შეჭამებ, ხო ჩაღლავ. აი ხა რა პოროჭობას აყენებ. ამხელა ბანანები არის და მაინც და მაინც პატარა, რატო ამოურჩიე? ანუ კიტრი ხომ აი შენ აირჩიე რომელი გინდა. აუ არა. მიდი. რომელიც გინდა? ეგ ხო იცი ოპტიკური ილუზია რო არა, მე ოპტიკური ილუზია არ არის. უფრო პატარაა შეხლა. რომელი არა, ეს ზედა მოგვცა, აა. უმი იყო. ერთი წაიგო. უმი იყო ბევრად. ხინკალს შეჭამ? მალე. მე? ხო. ხო ხო. ბიჭო, არაფერი დაიცა. ბანანი? ხინკალს ამ შეიძლება არა შეჭმა და მაგიტო ვერც მიხვდა. ბანანს შეჭამ? ბანანს შევჭამ. აუ კიდე სოსისი რომ მომიტანონ თავში მიყო სარდელს. საღო. ბანანი. ვაქამბექებ ჩიჩო, შენ უკვე შეჭამე. ძალიან თესლი ხარ. რომელი? ე, ამას რატომ მოუტანე? ზედა ბანანი, ოღონდ არ გაგერტყას სხვა რამე. ეს ბანანი ჯერ გავსინჯოთ, კარგად იჭმება, ცუდად იჭმება. აი, მოუგროვდათ. ბასტო მოუგროვდათ ჩვენც. ნო, ხო, ხო, მაგრამ ჩვენ ხილის ასორტი მოგვიგროვდა. კრუასანთან რა გინდა პრეტენზიები? მე მგონი თქვენ არ უნდა კრუასან, კაკოს უკას კრუასანს არ იმენა თუ გავარტყა. კრუასანი სად არის? მაგის ქვემოთ. ეს როლა ეს? არა, ის დონატია. დონატზე ამბობთ? აბა რა. არაფერი. მოგვცა, აა? ხინკალი არის? აუ შენი ოპტიკური ილუზია. ძალიან სარისკო ადგილში იშვა. აბა სად ვის რო? ზედა ბანანს ეს რო. ბიჭო ის არ მინდეს ტუნა არ შენ. მალე, მალე. ჰიტა უბრალოდ უნდა მოუგოთ შენ ძმობას ვიცავ. ოპა. ეხ ხაჭაპური და უნდა მოუგოთ შენ ძმობას ვიცავ. უნდა მოუგოთ. ეხლა მოივსი ხაჭაპურს. ყველაზე არის ხა იცი თუნა შეჩემა. ეს როლა. აუ კი. რას ვესროლო? თუნას ესროლე, ბანანს ესროლე, ზემოთა ბანანს ესროლე, მიდი. ეგ მომეცი ეხა. დავაი, კონტროლ. არა, გააჯვის უშენ ისვი ეხა მე ცუდად ხარ, მართლა კოკოლა რომ დავლე გაზი რომ მოაწვა, ვარწყევდი შეჩემა და წეღანდელია მაგის ჩაყლაპას გაზი აწובה. რას გავს იცი? ომს რომ მოიგებს ვინმე. მიდი, რა გეხვეწება ხა გამაზე. ნადიმი რო აქ ეგრე აქ. ხო რა ხარ მახარ. დაუბრუნე. აუ მეთქი ეხა ჩვენს მე ხა მეგონა ჩვენსაც ისროდი და ეს დედა ჩავიჯე. ბანანი რა ვერ მოენ. ბიჭო მაგარი რთულია რა. მიდი, ჰა. პიცას დაუმის და გირჩენია, ბევრად ახლო არის. ნუ ბიჭო, აი ეს ჩამართ. ყლეობა. რატომ ირტყავ? აი არა უშავს, მაგას შევჭამ. შეჭამ? ტუნას ეგრევე შევჭამ. მაგა? წინ ერთი ბანკა ნუტელა უდეს. ტუნას რო შეჭამ რა, ძმა, ეგრე არ არის იმე. მე ბანანი მაქვს საჭმელი. მეც იგივე უნდა გავაკეთო. მაგრამ ნახე ჩვენ შეგვიძლია თანამიმდევრულად ვჭამოთ. ჯერ ეს გვაქვს შესაჭმელი. აუ ბიჭო მოეღარა შეჭემა, გაზი მაწובה უკან შეჭემა და კაი, ვესროლეთ, მალე. აი ეს არის დედა საჭმელი, ამის რა გემოა. ვესროლეთ. ძალიან ცუდია. რა ვჭამო? კი არა და რა გაჭამო? რა რა? ესროლე. რას ვესროლო შეჭემა ხომ რა დავინახო ე? გული მერევა, არა? კიტრი. მოდი მაწვავი და დავამთავროთ, უბრალოდ მაწვავი. პირველად მივედი იმეტაყვამდე რომ გული მერევა, იცი? ხო, ესროლე შეჭემა. მე შევჭამ. სნიკერსი ჯობია ნახევარ. შაქარი მაქვს შეჭემა. სნიკერსი ჯობია. ხო არა ხარ? სნიკერსი ჯობია დამიჯერე. რა? მოგვე. ვეღარ ვიყურებ. ჩვენს როა? აუ შენთან დაეცა. მაგრამ კაია სნიკერსი, რომ ხაჭაპურს რო არ მოხსნა. არაფერი? აქეთ ესროლეთ ბიჭო, რა შე? ეგრე რა. არა, არა. არა? არა. ე, არა, წეღან ხომ გაარ? არა, ამ ბანანზე არ გაგვერტყავს. აბა? არა, ხო. ფედერზე. არა. არ არის, არ მოხდა? შენი დედავატირე რა გვიჭირს? არა. ვაიმე. ერთის მოგვე. რა კაცია? შენი დედაც ვატირე. თქვენი სასჯელის სროლა. არა, სასჯელი მომე. მე წინა შენი სროლა. ხო. ავაცილე. ხაჭაპური. ერთ ხაჭაპური. მაცდევინე, ხო, იმისა ნახე სროლა. თუ ვერ გაარტყი, კაროჩე. არ ნამსხმევ, მეტი არაფერი. ხო რა. ხაჭაპურში. არა, გეხვეწები, არ მინდა. აუ! კაი, ჯოთ! არა. ვაქამბექებ ჩეჩი. მე ნახე მე რა დამრჩა ვაფშე მარტო. თითას უმატებენ. ცუდად და დონატს რომ ჩაგრით მე როგორი ჯანსაღი ვარ. თუნა კიდე ცომე. ჯერ ტუნა არის იქ. აუ, всё, დაჯდე. რა მოიგეთ ძმაო ეს ქათამი. ეგეთ გადაკეთებ ხარ ბარკა. მოდი ინტროს რომ ვიწერდით იმის მერე არის. გავიგე. ეს ხო შეჭმულია ეხა არ აკლდება რა, ეს არ არის შეჭმული. ეგ ვანახე? ეს ხო ძვალი არის, მეტი რა შევჭამ. რა ძვალია, ქაჩამი, მაგ ხელა იბადება. ძვალი არის. რა ხელა იბადება? ესა და ესა. ეს არ არის შეჭმული. აბა რა შევჭამო ამაში მოდი. მოუგებთ. ტბილი არ გააძრო არაფერი. იმენა. მართლა დავებრიდები შეჩემა. ბანანსაც შევჭამ, პიცასაც შევჭამ, იქით ისროლებო, არ სხვაგან არ ისროლო ხო? აბა რატო? იმიტომ რომ არ მოხვდა. მაწონია მან? ორი. არაც და? მიდი მაწონი რა. სამი. ხო მოხვდა? ასდა. რა შვება? ვაიმე სად გადავრჩით, მაგრამ მაწონს მიდი კაკო. არა, მართლა არ მოხვდა შე არც ერთი. აი მოდი ნახეთ, ეს არის ყველაზე ახლოს, მაგრამ რა გავაკეთე, დავცხე შენ ბანანის ფორმაზე შემომხაზე. კვერცხი არის. სნიკერსი რო გაგვიუქმო შეგიძლია? შენი დედაც. მოიტა. რომელი ხო? აი შუა სნიკერსი, მაწონთან რო სნიკერსი. ხო. კიდევ კაია მიდი რა, გაღარ მაწონს არსებობს ეგ თუნდა თორე. შემთხვევით. ორი. ბიჭო, ბანანი ადგილა შეჩემა. რასაც უყურებ ჭამ ამ დედა დანარჩენს ვერაფერს ვერ ვჭამ და. ეს ხო შეჭმულია. ეხლა რას ვისროლობთ ვაფშე? რატო გაატარე? რატო ჩამედო? არა, ამათ ეგონება რომ მქონდა ჰა და მერე წკავ და ცალივე გაუწევ. თქვენ ისვრით. აი კიდე. ჩვენ? რას ვისვრით? დღეს მქონდა უმნიშვნელოვანესი შეხვედრა. ეს რატო არის ეს? კიტრი ყველა ხო, მაგრამ კიტრი რა ყველა დედა ვჭამ შეჩემა თან არის სოსისი. აბა რა ვჭამოთ? მალე, მალე, არაფერი მალე, დარჩა. აჰა, ხინკალი იყოს. არა, შენ დედა. ერთი. ბიჭო, ვეღარაფერს ვეღარ ვარტყამ. ორი. რენდომ მიდი გავუშვი. ასე უგო. ეს და არ მეცინება ბიჭო, სულ ყველა ეგეთ ანუ ყველი ერთი დარჩა. ყველი მიდი. მერე მე ვისროლ ხო იცი იმაცას ძალიან ბევრი ზედი ძალიან ბევრი ისროლე ძალიან ბევრი ზედი. მოვარტყი. ხინკალი? არა. ხინკალი. რა გიხარია ხინკალს მოაქვს? ხო, მაგრამ აჩო, მოდი გამიჩეკეთ, ხო? ამ დედამ რა. აი ეს მოაქვს ბიჭო და წავიდეთ. რა? აი აქეთ ვხართ. არა, ქვემოთაცაა. ბიჭო, ბევრია რა. აი ამაზე მართლა ბევრია შეჩე. ზა. ის ძვლები არ. აი მე რო ამას რა. დავაი. ვესროლეთ. რა და ამის და მე მომეხინკალა რა. ხინკალს უნდა გავარტყა შუაში რო. ერთი. ო ცოტა წეპოიანია ამის. მოიტა მე ვესწრო შეჩემა. ერთი წუთი რა. სამი. ეზა. ორი. რა მიაყარა? ოთხი და მომე. ერთი, აი მახარს. მომე. მისვრით ხო. გეხვეწები რა, ბარემ ერთი მასწავლი და გაგანებებ თავს. წავალ სახლში. აი ჩხირებს ოკეი, ეხა ნახავთ რა მხელა. ჩხინის დედა. ეხა თუ შემოვა რაღაცა. მარილიანი კარგად და ტიპმა რა გაუძრო ამ ბიჭმა ცოტა რთული იქნება. აუ ეს ეს ისა ხო 40 თეთრი როღი. არა, აი ეს პატარა. რა გვინდა? არა, შეხედე. არა, ჩვენ მინდა სტაფილო. უკან ხართ, რაც იქ. ჩვენ რა ის უკან ვართ. ერთი დაბადების დღეს იმათ ნახე, ის ვაშლი არც უჭამიათ. რა მნიშვნელობა აქვს ძველი როა შეჩემა. დაჟანგდა. დაასრულე ვაშლი მართლა. როგორ არა? რა მნიშვნელობა აქვს ვაშლი დავასრულებ თუ ბანანს შენ რა გინდა ბიჭო? ანუ ვაშლის აჰა, სტაფილო. გონი გავიმარჯვეთ. დაჯდეს კამერა ეგ დედა რამდენი დარჩა დავით? დუხზე უნდა მოუგოთ, ნახე ხა. აუ აუ. კაკო ნამდვილი გველების დამჭერი ხარ. საღოლ მთელი დონატი შეჭამა. სანდრო ბოდიში, სანდრო. გეუბნებით აქამდე მე ვტანკავდი და ეხა კაკო ახლა იწყებს ბიჭო. ნახე ეს როგორ იმედი მიიღო. აბა რა. ჭამე შენ დარტანილი სტურნავე რა. მიდი მიდი. რა. ძალიან შემოვა. მაშინ გადააგე. არა, შეჩემა თუ ის აუ ვიღაცამ სასწრაფოს გამოუძახეთ. ანუ მე საფეთქი მიეცი. შენ წაგებას ხო არ ვაპირებ. არა არა. არ გვინდა. ერთი სნიკერსის ზედა შეჭამე სნიკერსს მე შეჭამ. არა, ამ ეს არის ყველაზე რთული. საფეთქი გაქვს. ისროლეთ ბიჭებო მიდი. ეს ჩვენთვის ვისვრით? ხო. რატო ვისვრით ჩვენთვის? აგერ კაკომ შეჭამა დონატი ორ ლუყმატში. მართლა შეჭამა? ყველი მოწყდა და აუ, ყველი გააზრეთ რა. ახ როგორ ახლოს იყო. ყველი მაგრა გაგისწორებთ მართლა. ხო? მოვიგეთ. მაგას ისევ შევჭამ. ისეთი. ეგ მოახლა შენ წამ მე აი მოვიგე. ლომკაში ვარ. და ჩვენ გვაქვს ორი რაღაცა. ამ ხიგალს ეხლა უცებ შეჭამ და ორი რაღაცა. იმათ აქვს ძალიან ბევრი. რა ძალიან ბევრი. სნიკერსი რა წაიგე? ეს ჩხიები სასაცავოდ ჩხიებს შეჭამ. სნიკერსი რა წაიგე? სნიკერსი. არ თბობს რომ დალიოს შეჭემა რა გჭირს. სნიკერსი მოდი. სად არის მართლა სნიკერსი? არა, რო ადგები, ერთ წამი. არა, აი ხა მაქვს შეჭემა შეხედე. არჯიკო! კამერაში არჯიკო! ნახე ეხლა ჩვენ გვაქვს ორი რაღაცა. ყუმრობს. ორი თუ არა, გადამაგინდო, მძდელი კი. ეს? ეს ორია, ხო? აა ეს მალე ვესროლეთ. ვისი სროლა? ამათი შეჭემა ტვინი არის. ეს აიღე რა. რომელი? ეს. ისა რა ეგ წაიღე. ნახე ჩვენ რა ცოტა გვაქვს. ეხლა ჩვენ გვინდა თეფში ხო არ არის რა გვინდა, რა გვინდა. აუ, სტაფილას უმისნებ და შემე ყველი შერჩე ხელში. ყველი არ გააზრო მართლა. არ გინდა ნუ რისკა. ვაიმე ნეტა ეგ შენ არ გეძოს. კი ტრიან სტაფილო ყველი არა. ყველაზე თუ შეგვხვდა ხო იცი რომ დაგვინძრა. ძალიან ცუდი საჭმელია. აი მეც მე ვისვი რა. არ მინდა ყველს მოვარტყო. იდი. არ სად ვისროლო? რამდენი სროლა დარჩა? ორი. ერთია, მგონი. ხინკალი. ჩიფსი არ იყოს ოღონდ. დავაი, მალე. კიტრი ხო არ არის? მანდა, არა. ეს კიტრს დავარტყო. გული მერევა. არაფერი. ნაცდა. აი აბა მასროლენ ეხლა ბიჭებო. კაი შეჭემა რა. სულ შენ ისვრი ტვინი მოწონა უკვე. ერთი წუთი. მალე. აი, ჰა. არა რა. ო მე ის არის 800 კალორია. აი ვიდი მალე აი ჩხირები. კიდე გადმოარაგე შენ კუტები. კაი, მოდი ცოტა გავსწორდეთ, ანუ ჩვენ ვერ ვქაჩავთ ვერც ერთი. ხო. რა ანუ ცოტა დავეწიოთ რა ხდი ავქაჩავ? არა, თქვენ ბევრად მეტი გაქვთ. რა გვაქვს მეტი იმათ ხუთი საჭმელი აქვს, ნახე, ჩვენ გვაქვს ორი. საჭმელი. ჩხირები. სნიკერსი, ეს ეს ვაშლი არ შეუჭამიათ? ვაშლია, მე ნახევარი დარჩენი შეჭემა მთლიანი ერთი ოკეანე თუ უნდა გიდევს იქ. ნახე, აქ დევს მარტო სამი საკვები. რა მე? სამი ოთხი რა შუაში? ანუ მაგას აქვს მნიშვნელობა. ვინ დაიწყო? თქვენ. პირველი ვინ ესროლა? მე ჩვენ, ხო. თქვენ ესროლეთ და სროლებს ვაჩერებთ და გიყურებთ როგორ ჭამთ. დავაი. ბაზარი არაა. ერთი ესროლეთ. კიტრი ჩემი კარგი. აა არა, არა. შენი ესროლეთ მე სასჯელს. კიტრი ან სტაფილო, დავაი ერთი შენ ერთი მე. ძმაკაც ვიგებთ. მოხვდა სტაფილოს. მოიცა. ტრაქში მოხვდა. მოხვდა. სტაფილო ჩემი და ხა მანდ ხა აი ნახე, ჩვენ გვაქვს სამი. იმათ აქვს ექვსი. ისინი იმ ვაშლას ვერ შეჭამენ. აი ამას შევჭამ. მე ამას შევჭამ. და მერე ჩიფსები გავიყოთ. და ისინი ვერაფერს ვერ შეჭამენ. შენ როგორ თვინა ხო დამუღამე? შეჭამე. მე სტაფილოს შევჭამ და დათვალო მერე ნახე, აი, ვაშლის და აი ნახე, აცი, ჩვენ გვაქვს სამი რაღაცა შესაჭმელი, იმათ აქვს ექვსი. всё. სროლა მორჩა, წავიდა ჭამა. ეხლა ვიწყებთ ჭამას რა. პირველი ვინც მორჩება, ის არის გამარჯვებული. всё. წავიდა. წავიდა. ესენი არ ჭამენ ნახე და კარგი, მახარ, მახარ. ვითომ ჩვენ ეს ეხლა ხო არის მინიმუმ 5000 ლარიანი ტურნირი. რაზე ვპახაობთ მარტო? ხო მარტო ვაშლს ვერ შეჭამენ, აი. აუ ბიჭო, არა, მე რა მამა შენ გამო შევჭამ. ტყუილი დავჭამთ, კაკო, იქ იმას შანსი არ აქვს. ტყუილა რა, მარტო არ შეჭამე. მე არ შეჭამა. ო იმას ტყუილად კი რა ვაფშე აი როგორ ჭამ ვერ ვხვდები. აა ჯერ ნახევარი სნიკერსი არ შეუჭამიათ ბიჭო. რაღაცა აი ხა იმათ მათ შეჭამონ. არა, არა, პირველი ვინც მორჩება გამარჯვებულია. всё, ეს მეტი აღარ არის რა. ეს ფიტა, ნახევარი ხაჭაპური და პატარა ჩიფსი უნდა ჭამოს და მოიგეს. აი ჩიფსებს მე მივხედავ. შენი მეფე, აბა ის. დათაო. აუ, ის ნახე, ჩემი გეუბნები. მაქვს მიყიდა. კაკო ეხა თქვენ საჭმელზე გამოვა. აუ, კაი. სასარგებლო ხო არის? რატო არ მომწონს? ყურში შეამალა. აუ, კაკო, იმენა პირნათლად შეასრულა. ის რო არის ხო იცი? დარღვევის დღეა. ფიტა. რაღა დარჩა? ცუდად აყვე ნუ. ნებდები? ნებდები? შეცვალე. იმან ვაშლი მაინც შეჭამს. ვაშლის მე კაკო ვაშლი შენ მაგრამ ეხა, იცი შეიძლება არ გაგიკეთ, რა ბოლო წამს უცებ ამოქოქოს. რა ამოქოქოს? შეხედე ამ ჩხირებს. თუ ამოქოქოს, ამოქოქოს რა. ეს მაგ ხება ცხელით გამსხმე, რა შევჭამ. რატო გამიმატა საჭმელი? კიდე რაც გონდა?. ქიტა, არაფერს არ შვები. რას იზამს? ვასწავლ. მე რატომ ეს გატევები? იმიტომ რომ კაკომ შეჭამა თავისი წილი სულ. ამო მალე შევჭამოთ. რა დრო მართლა ბოდიში. კაკოს უნდა რომ ჩემთვის ეჯობა ეგ ცხოვრებასობრივ აქვს და აი დღეს მოუწია რომ დღეს ანუ მართლა დიდი ბოდიში. მაგრამ კაკოს დღეს ჩემთვის არ უჯობია. ხედავ, ლეიტ გეიმში ვამბობდი რომ კაკო დაქლა ჩამწვა და აი კაკომ შეასრულა თავისი საქმე. მე ჩემში მინდოდა მე არასდროს ვაგებ თამაშს. ხაჭაპურია პროსტა. მე არ ხაჭაპურს რეებს იძახით, ო. არაფრის გამო არა. სულ რო ცუდი იყოს. აუ, განა, ანუ რა არის ეს? რა თქვი და სტაფილოს როგორ უნდა ჭამო? სნიკერსი რატო გადმოაყუნე? მოდი ეცებე. რამდენი კალორია? აი შეჭამა, შეჭამა. აუ ჩემი, იმენა კაკო. MVP ხარ. ის უეჭველი, იმას უეჭველი, აი. კაკო, ა? უეჭველი ნაწლავის მაგარ რეებს აკეთებს. მე ერთობით აქ. კოკო, შეგიძლია დატოვო, ხო იცი და მან არა, ისე დავტოვო რა. აუ ლეგენდაა კაკო. კაკო, აი მოიგო ვსო რა, მახარ. აი, მახარ დაამთავრე გადაცემა ვსო. მეგობრებო, ყველაფერი დაგვიჯდა. კვესთხის გამო წავაგეთ, ყველაფერი მართლა ამას. არა, წავაგეთ, წავაგეთ. წავაგეთ. მახარ მაპატი იყოს ეს კაცამი აქ ხელში ნახე კაცამი სად დაუმალია. კაი. ჩვენ არაფერი ჩვენი გადაცემა აი აქ ანუ 500 ლარის გამო თავ ტრაქს არ მოვიტყუებთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საშუალება. აქაც ძალიან ბევრი რამე ყრია მართლა. აუ აქ ვერ ვიყრი რა. როდის ჩაყარე შეჩემ. ვა, აბა ის კაცამ მალე დავა. კაი მახარ. აქ რა ხდება? ეს ვაფშე არ მიჭამია, იცი? ეგ ვიცოდი. სამართლიანად მოიგეს, 1000 ლარი გადაეცემათ. არა, სამართლიანად არ მოიგეს. სამართლიანად მოგიგეთ, მაგრამ უსამართლობაც გამოიყენეთ და მაინც სამართლიანად. თემა რა არის, იცი ძმა? ხალხს რა გაუსწორდეს ჩვენ 1000 ლარი გვაქვს ხო კიდე ერთი წალი.